მოგესალმებით. დავველოდოთ შემოგვიერთდნენ ჩვენი მეგობრები, ძვირფასი მსმენელები. ეკატერინა შემოგვიერთდა. გამარჯობა ეკატერინა. დავველოდოთ ჩვენს მსმენელებს, დღეს ძალიან საინტერესო თემა გვაქვს. ნელმა გვიერთდებიან, ვინც გვიერთდებით, გავაზიაროთ ვიდეო, რაც შეიძლება მეტი ადამიანი რომ შემოგვიერთდეს, მეტი ადამიანისთვის რომ იყოს ეს საინტერესო. ჩემი მეგობარი მერვინით შემოგვიერთდა. Hello Mervin. გავაზიაროთ ეს ჩარტვა, რომ ჩვენი მეგობრები შემოგვიერთდნენ და შეიძლება მეტი ადამიანისთვის იყოს ეს სასარგებლო, საინტერესო და ყველა მიიღოს თავისი პასუხი, ყველა ასე ვთქვათ, მიიღოს მონაწილეობა, ჩაერთოს აქტიურად და რაც შეიძლება ესეთი აქტიური, ინტერაქტიული ჩარტვა რა გამოგვივიდეს. პირველ რიგში მაინტერესებს, რამდენად კარგად ისმის ჩემი ხმა. რომ დამიწეროთ 1-დან 10-მდე. Hi Mervin. ჩემი უცხოელი მეგობრებიც ხშირად გვიერთდებიან ხოლმე. კარგად ისმის ხმა უკავშირი მომეცით. Thank you Mervin. დამიწერეთ უბრალოდ ერთმა ადამიანმა მაინც რომ ვიცოდე რამდენად კარგად ისმის. და სადაც ვარ იქ მუსიკაც არის ჩართული და მე დარწმუნებული ვიყო, რომ ჩემი ხმა უფრო კარგად მოდის და კარგი მოსასმენი არის და ასე ვთქვათ, შვენიერ ისმის ძალიან კარგი თეონა. სხვათა შორის დღეს შენი კითხვა არის, მინდა მოგილოცო. მანამდე მე მოგესალმებით, ასე ვთქვათ, გაგეცნობით, ვინც არ მიცნობ და გეტყვით, რომ მე ვარ თინი ბასილაია, შინაგანი ძალის ექსპერტი და ჩემი მისია არის, რომ მილიონობით ადამიანს მთელი მსოფლიოს მასშტაბით დავეხმარო თავისი შინაგანი ძალის პოვნაში. ძალიან ესეთი შთამაგონებელი საქმე მაქვს, ასე ვთქვათ, რომელიც ძალიან დიდ ძალას მაძლევს და ძალიან ბედნიერი ვარ ხოლმე, რომ ამაზე ასე ვთქვათ, ვისაუბრო და ვთქვა. დღეს ძალიან საინტერესო თემა გვექნება. ეს არის თეონა მელოშვილის შეკითხვა და შეკითხვა ასე ჟღერს. როგორ მივიღოთ და შევიყვაროთ ადამიანი ისეთად, როგორიც ის თავად არის, თავისი მოცემული ფიზიკურობით, ბუნებით, ხასიათით, ქცევებით, ფიქრებით, აზროვნებით, გემოვნებით, ინტერესებით და ასე შემდეგ. ძალიან საინტერესო თემა არის. დიდი მადლობა უჩა და გავაზიაროთ მეგობრებო, რომ ბევრი ადამიანი შემოგვიერთდეს და ძალიან ცოცხალი, აქტიური ჩართვა გამოგვივიდეს დღეს. ცოტა ახალი ფუნქციები აქვს Facebook-ს Live და თქვენს კომენტარებს სხვანაირად მაჩვენებს. როგორც ვხედავ, გვერდით აღარ არის, და ქვემოთ აჩვენებს, მაგრამ არა უშავს. ილო შემოგვიერთდა და გავაზიაროთ მეგობრებო და რაც თავარია, ყველაზე აქტიური მონაწილე ყოველი კვირის ბოლოს გამოვლინდება ხოლმე და მიიღებს საჩუქრად ბაირონ კეითის ერთ სესიას ჩემგან. სხვათა შორის, დღეს ვინც არის ჩვენი შეკითხვის ავტორი, თეონა იყო წინა კვირას ორი კვირის წინ, უბრალოდ წინა კვირას ლაივი არ მქონია, ორი კვირის წინ ყველაზე აქტიური მონაწილე და მან მიიღო ბაირონ კეითის სამუშაო სესია. რაც შეეხება მეორე კვირის, რომელიც ასევე თეონამ მიიღო, იმისთვის რომ საინტერესო კითხვა გამოგზავნა, ეს არის 50 ლარიანი სერტიფიკატი, რომლის გამოყენებაც მას შეუძლია ჩემს ნებისმიერ ტრენინგზე, ვორქშოპზე, ინდივიდუალური მომსახურების დროს თუ სემინარზე. ასე რომ გამომიგზავნეთ მეგობრებო თქვენი საინტერესო შეკითხვები და მადლობა ილო და ვუპასუხებ, იქნება ეს თქვენთვისაც სასარგებლო და ბევრი ადამიანისთვისაც ასევე. ეხლა კი გაიხარე თეონა, მადლობა შენ აქტიურობისთვის და საინტერესო შეკითხვისთვის. პირველ რიგში მაინტერესებს მეგობრებო თქვენი აზრი. როგორი ადამიანების მიღება გიჭირთ ხოლმე, ან როგორი ადამიანების მიმართ სიყვარულის გამოხატვა, ან სიყვარულის შეგრძნება გიჭირთ ხოლმე? ძალიან მაინტერესებს, როგორი ადამიანები გაღიზიანებთ, ან არ მოგწონთ მათი ხასიათი, ან მათი ქცევები, შეხედულებები. ძალიან საინტერესო პირველ რიგში მოვისმინო ეს თქვენგან, რომ შემდეგ საუბარი თუნდაც ამ მიმართულებით ავაწყო და თქვენთვისაც იყოს ძალიან საინტერესო. გამარჯობა ნანა, გამარჯობა ნანიკო.
გავაზიაროთ მეგობრებო ყველამ ეს ჩართვა, რომ ბევრი ადამიანი შემოგვიერთდეს და რაც შეიძლება ბევრმა ადამიანმა მიიღოს სარგებელი. მანამდე კი მაინტერესებს თქვენი აზრი ამ შეკითხვაზე, თუ როგორი ადამიანები არ მოგწონთ, როგორ ადამიანებს ვერ იღებთ და როგორი ადამიანები ვერ გიყვართ, ასე ვთქვათ, არ გიყვართ. ანუ გიჭირთ რომ გიყვარდეთ. და შემდეგ ძალიან საინტერესო რაღაცებს გეტყვით, რომელიც თითოეული თქვენგანისთვის იქნება საინტერესო და პრაქტიკული. სანამ თქვენს აზრს წერთ, ვისარგებლებ ამ შემთხვევით და გეტყვით, რომ ბაირონ კეითის სამუშაო, რომელიც საქართველოს ჩამოვიტანე და ვთარგმნე ქართულად თქვენთვის, მისი ტრენინგი ერთდღიანი, ასე დილიდან საღამომდე, ხანგრძლივობით იქნება ჩატარდება 28 ნოემბერს საქართველოს უნივერსიტეტში, სადაც მომიწვიეს პირველ რიგში, რომ ეს ტრენინგი ჩავატარო სტუდენტებისთვის და ფსიქოლოგიის მიმართულების სტუდენტებს გაუზიარო ბაირონ კეითის სამუშაო, მაგრამ შეგიძლიათ მონაწილეობა მიიღოთ არასტუდენტებმაც, უბრალოდ მათაც, ვისაც გაინტერესებთ ბაირონ კეითის სამუშაოს შესახებ მეტი გაიგოთ, თუ როგორ გამოიყენოთ ის თქვენ ცხოვრებაში, როგორ გათავისუფლდეთ სხვადასხვა სტრესის მომგვრელი ფიქრებისგან, შეხედულებებისგან, წარმოდგენებისგან, ამ თემაზეც ბევრს ვისაუბრებთ დღეს და შეგიძლიათ დაეუფლოთ ამ უძლიერეს მეთოდს, რომელმაც მილიონობით ადამიანის ცხოვრება შეცვალა მთელი მსოფლიოს ირგვლივ და მასშტაბით. ასე რომ ეს შანსი შეგიძლიათ გამოიყენოთ. ლაივის ბოლოს მე დავწერ ბმულს, სადაც შეგიძლიათ მეტი ინფორმაცია მიიღოთ ამ თემაზე. და გავეცნობით თქვენს შეკითხვებს, არ მომწონს წუწუნა ადამიანები. კიდე დამიწერეთ მეგობრებო თქვენი აზრი, როგორი ადამიანები არ მოგწონთ და როგორი ადამიანების მიღება გიჭირთ, როგორები გაღიზიანებენ და როგორ გინდათ რომ ისინი შეიცვალონ, უბრალოდ როგორი ადამიანები არ მოგწონთ. ეს ძალიან ბუნებრივია, ყველა ადამიანს აქვს რაღაც, რაც ჩვენში უკმაყოფილებას იწვევს. და ძალიან ბუნებრივია, რომ რაღაც კატეგორიის ადამიანები არ მოგწონდეს, ან რაღაც დოზით ჩვენთვის ხშირად მიუღებლები არიან ხოლმე. რომელსაც ვამსგავსებ წარსულში მყოფთ ამას. საინტერესო არის, იმიტომ რომ ძალიან ხშირად მეგობრებო ის ადამიანებს ვერ ვიღებთ, როგორებიც, იცით როგორ არის, ანუ მე თუ ადამიანი არ მომწონს, ან არ ვიღებ მას, პირველ რიგში იმ თვისებას თუ იმ შეხედულებას თუ წარმოდგენას იმ ადამიანში ვერ ვიღებ, რა წარმოდგენაც მაქვს საკუთარ თავზე. ჩვენ გვაქვს სხვადასხვა ნაწილები და რაღაც წარმოდგენები გვაქვს საკუთარ თავზე, ძალიან ბევრი ესეთი წარმოდგენის გჯერა ხოლმე და რაღაც წარმოდგენები, რომლებიც მიუღებელი არის ჩვენთვის და არ მოგწონს საკუთარ თავში, გაუცნობიერებლად ამას სხვა ადამიანებში ვხედავთ ხოლმე და აქედან გამომდინარე იწყება სხვა ადამიანების მიუღებლობა. ანუ, ასე ვთქვათ, მომგებიანი არის, რომ საკუთარ თავში რაღაც არ მივიღოთ და არ ვაღიაროთ, რომ ჩვენ რაღაც უშუალოდ რაღაც თვისება გვაქვს, ან რაღაც ესეთი ხასიათი გვაქვს, ხასიათის რაღაც ნაწილი გვაქვს, რომელიც არც ისეთი მისაღები არის ჩვენთვის და ამიტომ ამის შედეგად ჩვენ სხვა ადამიანებშიც ვხედავთ ხოლმე ამ ხასიათის თვისებებს, ასე ვთქვათ, და პირველ რიგში აქედან მოდის ხოლმე. თუმცა ეს ძალიან ნორმალური არის. ძალიან ბუნებრივია და ძალიან ადამიანური არის. მეც მაქვს ეს ყველას გვაქვს, ასე რომ ამაში არაფერი ცუდი არ არის და საგანგაშო, რადგან ამაზე მუშაობა ყოველთვის შესაძლებელი არის და ძალიან დიდი ბედნიერება არის, რომ სწორედ საკუთარ თავზე, როდესაც ფოკუსს ვაკეთებთ, შემდეგ ჩვენ თავისუფლდებით ასეთი შეხედულებებისგან და უკვე სხვა ადამიანებში ეს აღარ გვაღიზიანებს, იმიტომ რომ პირველ რიგში ასე ვთქვათ, საკუთარ თავთან გვაქვს ეს მოგვარებული. თუმცა ამაზე მოგვიანებით ცოტათი უფრო დაწვრილებით ვისაუბრებ. ჯერჯერობით წინ სხვა თემები მინდა, რომ ამ თემის სხვა ასპექტებს მინდა შევეხო. რუსული ადამიანები რომ გთხოვენ დახმარებას, ან მოგიღებენ შენს დახმარებას და ვერ ხვდები რა გავაკეთოს ეს დროს. გონიათ რომ თვითონ უნიკალური პრობლემა ბმულზე არ მაჩვენებს ამ კომენტარს. ახალი ფუნქციები აქვს Facebook-ის Lives.
საინტერესო არის ფიქრია, შეიძლება ესე დროს ხო არ გიჩნდებათ ხოლმე ესეთი შეგრძნება, რომ თქვენ აუცილებლად უნდა დაეხმაროთ მათ. იმიტომ რომ ადამიანი თუ მოგმართოს და ჩვენ თუ გჯერა რომ აუცილებლად ჩვენ უნდა დავეხმაროთ მათ, ან ჩვენ შეგვიძლია მათ დავეხმაროთ, ან ვიღებთ მათ მაგირად პასუხისმგებლობას, შეიძლება ესე დროს გაგვიჩნდეს რაღაცა პროტესტი ან უსიამოვნება, რომ გჯერა რომ აუცილებლად ჩვენ უნდა დავეხმაროთ და ჩვენ უნდა ავიღოთ მათი პასუხისმგებლობა საკუთარ თავზე. საინტერესოა აი ამ დროს ესეთი ფიქრი ხო არ მოგდით ხოლმე, ან წარმოუდგენა, რომ ეს არის თქვენი საქმე, რომ თქვენ უნდა დაეხმაროთ აუცილებლად და თქვენ უნდა აიღოთ მათი პასუხისმგებლობა საკუთარ თავზე. ეხლა ძალიან საინტერესო მოსაზრებას გაგიზიარებთ, რომელიც ძალიან, როგორ გითხრათ, აღმოჩენა იყო, ასე ვთქვათ, ჩემთვის, როდესაც ბაირონ კეითის სამუშაო სკოლაში ვიყავი, ზაფხულში და თავად ბაირონ კეითისთან ვისწავლე. კი, რაღაც დონეზე ამას ხდებოდი ხოლმე, მაგრამ იმდენად ცხადა და ნათლად დავინახე, რომ ჩვენ ზოგადად ადამიანებთან გვაქვს ურთიერთობა, მაგრამ ადამიანებს არ ვიცნობთ. შეიძლება არ ვიცნობდეთ საკუთარ მშობელსაც, ან არ ვიცნობდეთ საკუთარ დას ან ძმას, შეიძლება არ ვიცნობდეთ საკუთარი ოჯახის წევრს, შეიძლება არ ვიცნობდეთ საკუთარ მეგობარს, შეიძლება არ ვიცნობდეთ საკუთარ პარტნიორს, იმის და მიუხედავად თუ რამდენი წელია მათთან შეხება გვაქვს. და რას ნიშნავს ეს? ჩვენ ადამიანებს აღვიქვავთ საკუთარი თვალებით, მათ ვუსმენთ საკუთარი ყურებით და რას ნიშნავს ეს? რომ მათში რაღაც წარმოდგენები გვაქვს, ასე ვთქვათ, ამ ადამიანებზე, რაღაც მოლოდინები გვაქვს ამ ადამიანებთან ურთიერთობაში, გამარჯობა ზვიად, გამარჯობა ირმა შემოგვიერთდა და რაღაც მოლოდინები გვაქვს, თან უნდა შემოგვიერთდა, მიხარია რომ ნაცნობებს და ძალიან კარგ ადამიანებს ხედავ. და სამ გავაგზავნებ საუბარს, გავაზიაროთ მეგობრებო, ეს ჩართვა, რომ ბევრი ადამიანი შემოგვიერთდეს და ბევრი ადამიანისთვის იყოს სასარგებლო დღევანდელი ჩართვა. და რას ვამბობდი, რომ გვაქვს წარმოდგენა სხვადასხვა ადამიანებზე, ახლობელ ადამიანებზეც კი და ჩვენ ამ ადამიანებთან კი არ ვურთიერთობთ უშუალოდ, არამედ ჩვენს წარმოდგენებთან. იცით, საკითხავ ხალხი ფიქრობ, რომ არ ვიცნობ, არც ვიცნობ, მოხოს. კი, ეს ძალიან ბუნებრივი არის, რომ ჩვენ ადამიანებს არ ვიცნობ, იმიტომ რომ არის ორი ადამიანი, ასე ვთქვათ, ერთი რომელიც ჩვენს წინ დგას და მეორე ჩვენს გონებაში არსებული. ანუ ის ადამიანი, რომელიც ჩვენს წინ დგას, შეიძლება ის იყოს დედა, შეიძლება ის იყოს მამა, შეიძლება ის იყოს პარტნიორი, შეიძლება ის იყოს მეგობარი. ანუ ჩვენ იმ მომენტში იმ ადამიანთან კი არ გვაქვს ურთიერთობა, არამედ იმ წარმოდგენასთან და იმ ისტორიასთან, ასე ვთქვათ, რასაც ამ ადამიანზე ვყვებით. როგორი არის ეს ადამიანი? დიდი მადლობა. როგორი თვისებები აქვს, რას უნდა ველოდო მე მისგან, როგორი იყო ეს ადრე, როგორ მომქცევია მე ის ადრე, როგორ მექცევა ის ეხლა, როგორ შეიძლება ის მომექცეს მე ეხლა და ზოგადად რაღაც წარმოდგენები, რაღაც მოლოდინები, რაღაც შეხედულებები გვაქვს ამ ადამიანების შესახებ და იმ მომენტში ჩვენ რეალურად კი არ აღვიქვავთ იმ ადამიანს, ან იმ ადამიანის ნათქვამს. ისეთად როგორიც იყო იმ მომენტში. არამედ სწორედ ამ წარმოდგენისგან და შეხედულებისგან გამომდინარე ჩვენ აღვიქვავთ ამა თუ იმ ადამიანის ნათქვამს, ზოგადად ამა თუ იმ ადამიანს და ეს ხელს გვიშლის, აი ეს წარმოდგენები, ეს შეხედულებები, რომ ის ნამდვილი ადამიანი დავინახოთ, რომელიც ჩვენს წინაშე არის. და როდესაც ადამიანი გვაღიზიანებს, ან შეიძლება რაღაც შეურაცხყოფას გვაყენებდეს, ან შეიძლება რაღაცას არაფასებდეს ჩვენი მხრიდან, ან რაღაცას გვეუბნებოდეს უბრალოდ, შეიძლება ის იყოს კრიტიკა, შეიძლება ის იყოს შენიშვნა, უბრალოდ რაღაცა აზრი ამ ადამიანის, ან საკუთარ ან ჩვენზე, ან საკუთარ თავზე, ან ზოგადად რაღაც საკითხზე. ჩვენ იმ მომენტში სუფთად ამას არ აღვიქვავთ. ჩვენ აღვიქვავთ ამას იმ დამოკიდებულებიდან გამომდინარე, რა დამოკიდებულებაც გვაქვს ამ კონკრეტულ ადამიანზე. შესაბამისად, სწორედ ამის გამო ჩვენ გაურკვევლობაში ვარდებით ხოლმე, ასე ვთქვათ, ვიბნევით, იმიტომ რომ მოცემულ მომენტში ჩვენ ნამდვილ ადამიანთან არ გვაქვს ურთიერთობა, გვაქვს ამ წარმოდგენასთან და თუ ჩვენ ვკითხავთ საკუთარ თავს, რომ ვინ ვიქნებოდი მე ამ შეხედულების გარეშე, ამ ფიქრის გარეშე კონკრეტულ ადამიანზე, აქ და ამჟამად ამ მომენტში, როგორ მივიღებდი მის ნათქვამს, როგორ მოусმენდი მას, რას გავიგონებდი მისგან, ჩემი შეხედულებების გარეშე ამ კონკრეტული ადამიანის შესახებ. და როგორც კი ამ კითხვას ვსვავთ, ეს არის რაღაცნაირად სილის გარტმასავით, იმიტომ რომ ამ დროს ხვდებით, რომ ეს წარმოდგენა რომ მოვაშოროთ, ჩვენ ამას დავინახავთ, რასაც ის ადამიანი ამბობს ან აკეთებს, სრულიად სხვანაირად. ისე, როგორც ჩვენ ვერ დავინახავდით იმ წარმოდგენით, როგორი წარმოდგენაც გვაქვს ამ ადამიანზე. აი თუ დააკვირდებით
კონფლიქტის დროს მაგალითად რაღაცა შენიშვნას გვაძლევს ან თავის უკმაყოფილებას გამოხატავს ჩვენს მიმართ, ხო? თუ მე მაქვს შეხედულება, რომ ან აზრი უბრალოდ დავიჯერე, რომ ის ადამიანი მე მემტერება, ან მას მე არ მოვწონო, ან ის ჩემით უკმაყოფილოა. თუ მე ამ განწყობით ვუყურებ, ან უბრალოდ შეიძლება მე მჯეროდეს, რომ ეს ადამიანი ზოგადად უკმაყოფილო არის თავის ცხოვრებაზე, ან ზოგადად ჩემით ხშირად არის უკმაყოფილო ხოლმე. სიტყვაზე ამას ვამბობ, თუ ამ განწყობით შევხედავთ, რა თქმა უნდა, მისი ნათქვამი მოგეჩვენება სხვანაირად, მაგრამ თუ ამ განწყობას გავწევთ გვერდზე, ამ შეხედულებას, ამ აზრს გავწევთ გვერდზე, ჩვენ დავინახავთ ადამიანს, რომელიც ლაპარაკობს იმას, რასაც ლაპარაკობს. და შეიძლება ის შენიშვნა იქნება თუ ის ნათქვამი ძალიან ინტერესითაც კი მოვისმენთ და შეიძლება ვკითხოთ კიდე რას ფიქრობს ამ თემაზე. ანუ იმ ადამიანისგან მივიღოთ ინფორმაცია და მას მოვუსმინოთ. ზოგადად ადამიანები, მეც მათ შორის და თითქმის ადამიანთა უმრავლესობა ალბათ ბაირონ კეითი არ იქნება ასე, იმიტომ რომ ის ცნობიერების უკვე სხვა დონეზე არის. როდესაც ადამიანებს ვუსმენთ, ხო? არ ვიგებთ, მოიცით უკაცრავად აზრი გამიწყდა, რას ვამბობდი. ხო, როდესაც ადამიანებს ვუსმენთ, დიდ ბოდიში ხდი, ანუ არ ვიგებთ იმას, რასაც ისინი გვეუბნებიან. ჩვენ ვუსმენთ ჩვენს შეხედულებებს, ჩვენს ინტერპრეტაციებს ამ კონკრეტულ საკითხზე და მე იმას პასუხობთ ხოლმე. არა იმას, რასაც კონკრეტული ადამიანი გვეუბნებოდა, არამედ იმას, რაც ჩვენ გავიგეთ და ჩვენი აზრით მან გვითხრა. ამასაც შეცდომაში შევყავართ და მე ვფიქრობთ, რომ იმ ადამიანში არის პრობლემა, ის ადამიანი და შეიცვალოს და იმას აქვს ესეთი ხასიათი, ის არის ედმეტად პირდაპირი, ან ის არის კონფლიქტური, ან ის არის, რა ვიცი, უზრდელი და ასე შემდეგ, ხო? და ეს აზრები, იმიტომ გვიჩნდება და ესეთი დამოკიდებულება და ესე იმიტომ აღვიქვათ, იმიტომ რომ რაღაც შეხედულება, კონკრეტული აზრი გვაქვს ამ ადამიანის შესახებ. წავკითხავთ ბევრ კომენტარებს წერთ. რომ თვალი გადევნოთ, ასე ვთქვათ. სხვათა შორის მე ადამიანს სასარგებლოდ როგორიც ნამდვილად შეიძლება როგორც ძალიან კარგია ელენე, როდესაც გამოგდის და ადამიანებს ვღებულობთ ისეთებად, როგორებიც არიან ისინი. საინტერესო ხიოთ მიფიქრე ამ თემას, ძალიან კარგი, საინტერესო. დიდი მადლობა. და ანუ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და მთავარი, რომ ადამიანები უბრალოდ ძირითადად ადამიანებზე შეხედულება გვაქვს ჩვენ გონებაში, ჩვენ ფიქრებში, როგორები არიან ისინი და გვაქვს რაღაც წარმოდგენები, ისტორიებს ეძახის, მაგალითად ბაირონ კეითი ამას, რომ ადამიანს ეხა კი არ აღვიქვავთ როგორი არის, არამედ როგორი იყო წარსულში ასაკეთებდა, როგორი ურთიერთობა გქონდა ჩვენ მათთან, ასე ვთქვათ, და აი ამ შეხედულებებთან, ამ წარმოდგენებთან შემდეგ ვაიგივებთ საკუთარ თავს, ვაიგივებთ იმ ადამიანს, თავის წარსულთან, თავის ცხოვრებასთან და ზოგადად იმ შეხედულებებთან, რომლებიც გვაქვს და შემდეგ ვურთიერთობთ ესეთ ადამიანთან და რეალურად ამ დროს ჩვენ არ გვაქვს საშუალება, რომ დავინახოთ ნამდვილი ადამიანი ამ ფიქრების, ამ შეხედულებების, ამ წარმოდგენების გარეშე და წარმოიდგინეთ, რა საინტერესო ხდება ადამიანებთან ურთიერთობა, როდესაც ესეთ შეხედულებებს ვაშორებთ, ასე ვთქვათ, გვერდზე ვწევთ და ხვდებით ნამდვილ ადამიანს, რომელსაც შეიძლება აქამდე არც კი შევხვედრილვართ. ჩვენ ამ დროს მოვისმენთ სრულიად სხვანაირად მოვისმენთ ამ ადამიანის ნათქვამს, ზოგადად სხვანაირად დავინახავთ ამ ადამიანს და შესაძლებელი არის სწორედ იმ დროს, როდესაც ამ შეხედულებებს, ამ აზრებს, წარმოდგენებს, რაც კონკრეტული ადამიანის შესახებ გვაქვს, ვსვავთ კითხვის ნიშნის ქვეშ. და სწორედ ადამიანის მიღებაც, ადამიანების სიყვარული, უპირობოდ სიყვარული გამოგდის მაშინ, როდესაც ამ ფიქრებისგან თავისუფლდებით და ჩვენ აღარ გვაქვს ეს წარმოდგენები და შეხედულებები კონკრეტულ ადამიანზე. გამარჯობა. მაინტერესებს ამ მომენტისთვის რაიმე შეკითხვები თუ გაქვთ იმაზე, რაც ვთქვი, რაზეც ვისაუბრე, ან რაიმე თქვენი აზრის გამოხატვა თუ გსურთ, ანუ გავაგრძელებდი საუბარს. კი, რა თქმა უნდა, ეს არ არის მარტივი ფიქრია, მაგრამ ეს არის შესაძლებელი და შესაძლებელი არის, როდესაც ჩვენ ვმუშაობთ საკუთარ თავზე, აი მაგალითად ბაირონ კეითის სამუშაო არის არაჩვეულებრივი ინსტრუმენტი, რომელიც გვეხმარება ადამიანების მიღებაში, ადამიანების უპირობოდ სიყვარულში. და როგორ ვაკეთებთ ამას? ჩვენ
ხვდებით მუშაობის პროცესში, რომ რაც ამ ადამიანში დავინახეთ, ეს არის ჩვენი წარმოდგენები, ჩვენი შეხედულებები პირველ რიგში საკუთარ თავზე და როდესაც საკუთარ თავთან ურთიერთობაში ეს გვარდება, უკვე ამ ადამიანთანაც აღარ არის შესამჩნევი და ჩვენ ამას ვეღარ ვხედავთ სხვა ადამიანში, იმიტომ რომ ამას საკუთარ თავში ვეღარ ვხედავთ. ამ საკუთარ თავთან ურთიერთობით იწყება სხვა ადამიანებთან ურთიერთობა. და ერთი ძალიან საინტერესო რაღაც მონოკვეთი მახსენდება ბაირონ კეითის ტრენინგიდან. ამ თემაზე გვესაუბრებოდა ბაირონ კეითი, რომ არსებობს ორი ადამიანი, ერთი სინამდვილეში როგორიც არის და მეორე ჩვენს წარმოდგენაში, ჩვენ გონებაში, რომელსაც ვაწებებთ, ასე თქვათ, ამ წარმოდგენას, ამ ადამიანს და ვურთიერთობთ ამ კონკრეტულ წარმოდგენასთან. და ბაირონ კეითი ასე თქვათ, გვთხოვა, რომ ერთ-ერთი მოხალისე, რომელიც სულს გამოთქვამდა, უბრალოდ ამდგარიყო და მისთვის ეთქვა, უბრალოდ ის რაც არ მოწონდა ბაირონ კეითიში, ან უბრალოდ თუ არ იყო ესეთი რაღაცა მოეძებნა და სიტყვაზე ეთქვა ამ მომენტში. ეს ბაირონ კეითისთვის და ადგა ერთი ბიჭი, რომელსაც რა თქმა უნდა ერიდებოდა რაღაც ისეთი არასასიამოვნოს თქმა, იმიტომ რომ არ ფიქრობდა ასეც ბაირონ კეითის შესახებ, თუმცა დაჯდა და მოიფიქრა და უთხრა, რომ აი მაგალითად მე თქვენში არ მომწონს ის, რომ თქვენ ხართ მოხუცი, უკვე თქვენ გაქვთ ნაოჭები და თქვენ ხართ ესეთი და ნუ რაღაცა ორი სიტყვით თქვა თავისი აზრი. ბაირონ კეითი უსმენს გაღიმებული, კიდე რას ფიქრობთ, კიდე მითხარით, კიდე რა არ მოგწონთ და ნუ ეს ბიჭი რაღაცას ფიქრობს და ეუბნება, რომ აი მაგალითად ხო არ მომწონს ეს, რომ თქვენ დაბერდით და შეიძლება ეხლა სურდო გაქვთ და თქვენ ახლა ახველებთ და ეს მე მაღიზიანებს და ნუ რაღაცა ეს ორი სიტყვით ესეთი რაღაც თქვა. ბაირონ კეითიმ შემდეგ ესეთი რაღაც თქვა, რომ ის რასაც შენ ამ მომენტში ჩემზე ფიქრობ, ის მე მხდის იმას, რაც მე ვარ სინამდვილეში. ანუ ვისი არის ეს ფიქრი, ვისი არის ეს წარმოდგენა. ეს არის შენი, იმიტომ რომ შენ ჩემში დაინახე, თუ ეს ვარ მე. ანუ მე თუ ჩემზე ადამიანი ფიქრობს რაღაცას, სწორად დაუშვათ მე ვარ შეიძლება რა ვიცი, შეიძლება მე არ ვარ ლამაზი, ან მე არ ვარ ჭკვიანი, მე არ ვარ წარმატებული, ასე შემდეგ. ან შეიძლება მე ვარ წარმატებული, მე ვარ ჭკვიანი, მე ვარ კარგი, ანუ რასაც ვფიქრობ სხვა ადამიანზე, ეს ფიქრები უფრო მეტ ლაპარაკობს ჩვენზე, ვიდრე თავად იმ ადამიანზე. ანუ ჩვენი ფიქრები და ჩვენი წარმოდგენები იმ ადამიანს არ ქმნის, ასე ვთქვათ, არაფერს არ ამბობს იმ ადამიანზე. ეს წარმოდგენები და ეს ფიქრები უფრო მეტ ამბობს ჩვენზე, იმიტომ რომ ჩვენი არის. ჩვენმა თვალებმა დაინახეს ეს, ჩვენმა ყურებმა მოისმინეს ეს ამ ადამიანზე, ჩვენმა სხეულმა იგრძნო ეს ამ ადამიანზე. ანუ ეს არაფერს არ ნიშნავს კონკრეტულად იმ ადამიანთან მიმართებაში. ეს არის უბრალოდ აზრი, უბრალოდ შეხედულება ერთი კონკრეტული ადამიანის და არა რეალობა და არა თავად ის ადამიანი. ამიტომ შეიძლება თქვენ ცხოვრებაშიც იყვნენ ადამიანები, რომლებიც შენიშვნას გაძლევენ, რომლებსაც რაღაც პრეტენზიები აქვს თქვენთან მიმართებაში და რა თქმა უნდა, ძალიან კარგია შეგვიძლია მათ მოусმინოთ, მაგრამ პირველ რიგში ეს ნაკლებს ამბობს თქვენზე, უფრო მეც ამბობს იმ ადამიანზე, იმიტომ რომ იმ ადამიანმა დაინახა ეს, იმ ადამიანის აზრი არის ეს და რაღაც მხრივ თავისუფლებასაც კი გვაძლევს ეს, იმიტომ რომ შეიძლება დანაშაულის გრძნობა არ გაგვიჩნდეს რაღაც თემასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეს უბრალოდ სხვა ადამიანის აზრი იყოს, სხვა ადამიანის პროექცია იყოს თქვენზე. და იგივე ხდება თუ ჩვენ ვართ უკმაყოფილო სხვა ადამიანთან მიმართებაში, თუ არ მოგწონს მისი ხასიათი, ან მისი შეხედულებები, მისი ქცევები, ეს ამ ადამიანს არაფერს არ ამბობს. ეს უფრო მეტ საუბრობს ჩვენზე და აქაც ძალიან საინტერესოა, რომ ახსენოთ ბაირონ კეითი ამბობს, რომ არსებობს სამი საქმე, ასე ვთქვათ, ქართულად ვიტყვი, უკაცრავად, სამი საქმე, ჩემი, შენი და უფლის. ანუ ჩემი საქმე არის ის თუ როგორი ვარ მე, რას ვფიქრობ, რისი მჯერა, რა წარმოდგენები მაქვს, როგორ ვცხოვრობ, რა მახარებს, რა არ მახარებს, რა ემოციებს განვიცდი ამ მომენტში, რა შეგრძნებები მაქვს ახლა ამ მომენტში. შენი საქმე, ანუ სხვა ადამიანის საქმე არის ის თუ როგორ ცხოვრობს ის, როგორ გადაწყვეტილებებს იღებს, როგორი შეხედულებები აქვს და როგორ მოქმედებს, ასე ვთქვათ, როგორ ცხოვრობს ის ადამიანი. და უფლის საქმე არის ის თუ რა ხდება ჩვენს ირგვლივ.
მაგალითად სტიქიური უბედურებები იქნება ეს თუ უბრალოდ რეალობა რაც ამ კონკრეტულ რეალობაში ხდება და ეს ადამიანის ძალებს აღემატება და თუ მე გადავდივარ უფლის საქმეში ან სხვა ადამიანის საქმეში მე ვიტანჯები იმიტომ რომ აქ მე არ მაქვს კონტროლი და მე ვცდილობ გავაკონტროლო ის რაც ჩემი კონტროლის მიღმა არის და ისაც სხვა ადამიანი როგორი იქნება როგორი ხასიათი ექნება როგორი თვისებები ექნება როგორი წარმოდგენები ექნება როგორი ქცევები ექნება, ეს არ არის ჩემი საქმე. თუ მე ეს მაღელობს და მე მიჭირს მისი მიღება, ამ შემთხვევაში მე ვარ იმ ადამიანის საქმეში და მე ფიქრებით ვცხოვრობ იმ ადამიანის ცხოვრებით, თუ როგორი უნდა იყოს ის, როგორი შეხედულებები უნდა ქონდეს, როგორ უნდა მოიქცეს და რაღაც პირობებს ვუყენებ მას, რომ ის უნდა იყოს ასეთი, ის უნდა იქცეოდეს ასე. და ამ დროს სად ვარ მე, ვინ არის ჩემთან, ასე ვთქვათ, ვინ ცხოვრობს ჩემი ცხოვრებით. ამ დროს ტოვებ საკუთარ თავს და მერე გვაქვს ხოლმე მარტოობის შეგრძნება ან გაღიზიანებულები ვართ, იმიტომ რომ გადავედით იქ, სადაც ჩვენი კონტროლი ზონა არ არის, სადაც ჩვენ ვერ ვაკონტროლებთ ვერაფერს, სადაც შეუძლებელია რომ ეს ვაკონტროლებდეთ და არც უნდა ვაკონტროლებდეთ, იმიტომ რომ ეს არის იმ კონკრეტული ადამიანის საქმე. კომენტარები არის, წავიკითხავ. თინი გამიგეს მე თქვამი რომ სხვა ადამიანის მიღება შეიძლება მხოლოდ მაშინ საკუთარ საქმეში. კი, ნამდვილად ასე არის სოსო რომ სხვა ადამიანს მივიღებთ და შევიყვარეთ მხოლოდ მაშინ როდესაც მივიღებთ საკუთარ თავს და შევიყვარებთ საკუთარ თავს. და აქედან იწყება ყველაფერი, მინდა გითხრათ, აქედან იწყება ნამდვილი სიყვარული, აქედან იწყება ნამდვილი ჰარმონიული ურთიერთობები და ეს არის შესაძლებელი. ანუ რა ხდება ხოლმე, როდესაც ადამიანებს არ ვიღებთ. მაგალითად, გვინდა რომ როგორ გითხრათ, ადამიანი მაგალითად ვარ საზოგადო მოღვაწე და გვინდა რომ ადამიანებს მოუწონდეთ ან იღებდნენ ჩვენს მოსაზრებებს ან ჩვენს შეხედულებებს, რასაც ჩვენ ვუზიარებთ მათ, რასაც ჩვენ ვამბობთ. ამ დროს რა ხდება? ანუ განცდა გვაქვს, რომ ჩვენ გვჭირდება ამ ადამიანებისგან აღიარების მიღება ან ამ ადამიანებისგან მოწონება, იმიტომ რომ ჩვენ ყველანი ვართ სოციალური ადამიანები ვართ, ასე ვთქვა და ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის სხვა ადამიანების აზრი, სანამ გავაანალიზებთ, რომ ანუ ამის ძალა არის ჩვენში, რომ ჩვენ თავად დავეთანხმოთ საკუთარ თავს და თავად მივცეთ აღიარება და თავად მივიღოთ საკუთარი თავი სხვა ადამიანების აზრის გარეშე. და თუ ამ შემთხვევაში მე დავუშვათ ვარ საზოგადო მოღვაწე და ჩემთვის მნიშვნელოვანია სხვა ადამიანების შეფასება, სხვა ადამიანების მიღება, მათთან ურთიერთობის დროს მე არ ვარ ბოლომდე გულწრფელი, რადგან მე მაქვს პირობა, რომ თუ ის ადამიანი მიიღებს, რასაც მე ვამბობ, მე ის ადამიანი მეყვარება, მე მას დავეთანხმები, ჩვენ ერთ ენაზე ვისაუბრებთ და ის იქნება ჩემთვის მისაღები. მაგრამ თუ ის ადამიანი მეწინააღმდეგება, შეიძლება ის არ იყოს ჩემთვის მისაღები, იმიტომ რომ მე მაქვს მის მიმართ პირობა, რომ ის უნდა იღებდეს ჩემს აზრს. და თუ ამ პირობას გვერდზე გავწევთ და ამ სხვა ადამიანების ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში ამ მოთხოვნების გარეშე, ანუ ამ ეტაპს გამოვტოვებთ და ჩვენ თავად მივიღებთ საკუთარ აზრს, საკუთარ შეხედულებებს, ჩვენ ვიქნებით საკუთარ თავთან ჰარმონიაში და ესეთი პირობები გაქრება ამ ადამიანების მიმართ და ჩვენ გვექნება მიღებული საკუთარი თავით, საკუთარი აზრით და აღარ დაგვჭირდება, ასე ვთქვათ, ამის მიღება სხვა ადამიანებისგან და ამ დროს იწყება უკვე გულწრფელი ურთიერთობა, რომ მე შენთან ვურთიერთობ, მე შენთან მაქვს ურთიერთობა არა იმიტომ, რომ მე შენგან რაღაცის მიღება მინდა, თუნდაც მოწონების, თუნდაც აღიარების, თუნდაც შეფასების, რაც იქნება, არამედ იმიტომ, რომ შენ უბრალოდ ხარ. უბრალოდ იმიტომ, რომ შენ ჩემს რეალობაში შემოხვედი და შენ ხარ უბრალოდ ისეთი ადამიანი, როგორიც ხარ. ანუ თუ ესეთი პირობები არ გვაქვს და ამ ყველაფერს ვაძლევთ საკუთარ თავს, თუ ჩვენი თავი გვიყვარს ისეთებად, როგორებიც ვართ, ვიღებთ საკუთარ თავს ისეთებად, როგორებიც ვართ, ჩვენ ნაკლებად გვჭირდება სხვა ადამიანებისგან ამ შეფასებების მიღება და ეს პირობებიც ნაკლებად გვაქვს სხვა ადამიანების მიმართ. შესაბამისად, საკუთარი თავის მიღებით, საკუთარი თავის სიყვარულით, ანუ გულწრფელად მიღებით და უპირობო სიყვარულით, ჩვენ სხვა ადამიანებსაც გულწრფელად ვიღებთ და სხვა ადამიანების გულწრფელად გვიყვარს.
თუ საკუთარი თავის მიმართ გვაქვს რაღაც პრეტენზიები, აუცილებლად ამას დავინახავთ სხვა ადამიანებშიც. ყოველთვის ყველა ადამიანთან ურთიერთობა იწყება საკუთარ თავთან ურთიერთობით. აი ძალიან ხშირად არის ხოლმე, რომ მომთხოვნები ვართ სხვა ადამიანების მიმართ. და რატო ვართ ხოლმე მომთხოვნები? იმიტომ რომ იმ მომენტში საკუთარი თავის მიმართ ვართ ხოლმე მომთხოვნები და თუ საკუთარ თავს მივიღებთ ისეთად როგორებიც ვართ, ჩვენი შეცდომებით, ვაპატიებთ უბრალოდ იმიტომ რომ რაღაც შეცდომა დაუშვით ან რაღაც ისე ვერ გავაკეთეთ როგორც გვინდოდა გაგვეკეთებინა, უბრალოდ მივიღებთ მას, ჩვენ იგივე სიტუაციაში სხვა ადამიანებსაც ბუნებრივად ვიღებთ, რადგან ამ მომენტში საკუთარი თავის მივიღებთ, საკუთარი თავსაც ვაპატიებთ და თუ სხვა ადამიანებს რაღაცას არ ვპატიებთ ან რაღაცას არ ვიღებთ, ეს პირველ რიგში ხდება იმიტომ, რომ საკუთარ თავს არ ვიღებთ იმ კონკრეტულ თემასთან მიმართებით და მიმართებაში. ასე რომ საკუთარი თავი თუ ჩვენთვის მისაღები არის და თუ ჩვენ ჰარმონიაში ვართ საკუთარ თავთან, მხოლოდ აქედან გამომდინარე შეგვიძლია ჩვენ ვიყოთ სხვა ადამიანებთან ჰარმონიაში. იმიტომ რომ სწორედ იმ ლოგიკით, რომ ჩვენ არ შეგვიძლია სხვა ადამიანები აღვიქვათ და დავინახოთ საკუთარი თავის დანახვის გარეშე, აქ თუ ჩვენ გვეჩვენება, რომ ვიღაცას რაღაც ნაკლი აქვს და თუ დავინახავთ, რომ ანუ ასე ვთქვათ, მეტაფორას გამოვიყენებ პროექტორის, რომ თუ პროექტორზე ლინზაზე არის რაღაც ბზარი, ან არის უბრალოდ რაღაც ჭუჭყი, მტვერი არის შეყრილი, თუ მე ამას ვანათებ კედელზე და კედელზეც გამოსახულება არის დასრული, მე შეიძლება პირდაპირ ხედავდე, რომ ხო კედელზე არის ეს დასრული და ეს ჩემი პრობლემა არ არის, პროექტორის პრობლემა არ არის და მე ვწმენთ კედელს, ვრეცხავ კედელს, მაგრამ კედელი არ ირეცხება. და როდესაც მე ვნახავ, რომ პროექტორს აქვს პრობლემა და მისი ლინზა არის უბრალოდ დაბინძურებული, მე მას ვწმენ და ვხედავ, რომ კედელზე გამოსახულებაც არის უფრო მეტად სუფთა. ამიტომ სწორედ ასეთი შედარებით და ამ მეტაფორით ჩვენ შეგვიძლია დავინახოთ, რომ თუ სხვა ადამიანში რაღაც არ მოგწონს, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ არ მოგწონს საკუთარ თავში, ჩვენში არის ეს რაღაც ნაკლი იქნება, რაღაც ხასიათის რაღაც თვისება იქნება, რაღაც წარმოდგენა საკუთარ თავზე ან რაღაც რაც არ მოგწონს, რის გამოც უკმაყოფილოები ვარ საკუთარი თავით, თუ ამას ჩვენში შევცვლით, ჩვენ ამას სხვა ადამიანებშიც ვერ დავინახავთ. და აქედან იწყება თავისუფლება და აქ არის შვება, იმიტომ რომ სანამ საკუთარი თავიდან არ დავიწყებთ ესეთ ცვლილებებს, ჩვენ შეიძლება არა ყველა ვარიანტი ჩვენ ცხოვრებაში ესეთი ადამიანები მეორდებიან და ყოველ ჯერზე კიდევ უფრო მძაფრად და კიდევ უფრო რთულად. იმიტომ რომ ამ დროს ამ ადამიანების ფუნქცია არის, რომ კი არ გაგვაღიზიანონ რაღაც, კი არ დაგვიშაონ, უბრალოდ სარკეში ჩაგვახედონ და გვაჩვენონ რისი შეცვლა გვინდა საკუთარ თავში და საიდან უნდა დავიწყოთ ცვლილებები. ამიტომ ასეთი ადამიანები ხშირ შემთხვევაში არიან ხოლმე საჩუქრებიც. შორის დღეს ჩემ ერთ-ერთ კლიენტს ჰქონდა ასეთი გაცნობიერება ჩვენი სესიების შემდეგ მის ცხოვრებაშიც იყო ესეთი ადამიანი, რომელიც მისი აზრით პრობლემას უქმნიდა მას და რაღაცნაირად ზაბავდა, რაღაცნაირად დისკომფორტის განცდას იწვევდა მასში და დღეს გაცნობიერა, რომ ეს ადამიანი იყო მისთვის საჩუქარი, რადგანაც ეს ადამიანი რაღაცას ეუბნებოდა თავისი ქცევით, რაღაც ფუნქცია ჰქონდა მას და უფალმა მასთან გამოუშვა, რათა საკუთარ თავში ჩაეხედა და საკუთარ თავში გაეცნობიერებინა ის, რასაც ისე უბრალოდ ან ვერ ამჩნევდა, ან ვერ იღებდა. და ამ შემთხვევაში ეს ადამიანი იყო სარკე, რომელიც ეხმარებოდა და ეს იყო საჩუქარი. ანუ ასეთ ადამიანებს შეგვიძლია განსხვავებულად შევხედოთ, არა ისე როგორც ჩვენს მტრებს ან ცუდებს, რომლებიც არ გვეთანხმებიან ან ჩვენთვის ცუდი უნდათ, არამედ საჩუქრები, სარკეები, რომლებიც გვეხმარებიან, რომ საკუთარ თავს დავუბრუნდეთ, მოусმინოთ საკუთარ თავს და მივიღოთ ჩვენში ის, რაც აქამდე მიუღებელი იყო და უბრალოდ მოვიპოვოთ საკუთარ თავთან ჰარმონია ამ კონკრეტულ თემასთან მიმართებაში. და როდესაც სწორედ აქ ვიღებთ ჩვენ პასუხისგებლობას, ჩვენ აღარ გვჭირდება სხვა ადამიანების შეცვლა, ან ცალკე იმაზე მუშაობა თუ როგორ მივიღოთ ან შევიყვაროთ სხვა ადამიანები. ჩვენ ამ პრობლემას ვაგვარებთ საკუთარ თავთან ურთიერთობაში. ამას ვიღებთ საკუთარ თავში. ასეთიც გვიყვართ ჩვენი თავი და უკვე ავტომატურად, ასე ვთქვათ, ყველა ადამიანი გვიყვარს ისეთად, როგორიც არის, იმიტომ რომ პირველ რიგში ეს მოვაგვარეთ საკუთარ თავთან.
კიდევ ხედავ კომენტარებს. სამომავლო ძალიან მადლობა ნატალი მოგესალმები. მაგრამ წინააღმდეგობას იმიტომ ხოლმე თუ მაგათი და მიზდელი გასაცავს ხებებში. სამწუხაროდ მაია ბოლომდე არ მიჩვენებს შენს შეკითხვას. ახალი ფუნქცია აქვს Facebook Live-ს და ნახევრად მიჩვენებს. სამწუხაროდ თავის აზომით ზომავს. გამარჯობა. შენ გამახსენდა. ხო, ასე რომ მეგობრებო, პირველ რიგში სხვა ადამიანები რომ მივიღოთ და შევიყვაროთ, ამას ვიწყებთ საკუთარი თავიდან, საკუთარ თავს ვიღებთ და საკუთარი თავის სიყვარულიდან ვიწყებთ სხვა ადამიანების სიყვარულს, რადგან სანამ ჩვენ თავთან გვექნება პირობები, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ ესეთი და ლამაზი წარმატებული, ბედნიერი ან რა ვიცი, მხიარული, სხვადასხვა მოთხოვნები სანამ გვაქვს საკუთარ თავთან, ზუსტად ისეთი მოთხოვნები გვჭდება სხვა ადამიანებთან, მაგრამ თუ ჩვენ თავს ვიღებთ ყველანაირის მოწყენილსაც, რაღაც ზოგჯერ შეცდომებითაც თუ ვიღებთ ხოლმე, ზოგჯერ არც ისე რა ვიცი, მოტივირებულს თუნდაც, უბრალოდ ჩვენ ყველას გვაქვს ასეთი მხარეები, რაღაცა ასე ვთქვათ, ჩვენ ცხოვრებაში ყოველწლიურად ყველანაირი მომენტი, ყველანაირი სიტუაცია და თუ ასეთ სიტუაციებში ჩვენ მივიღებთ საკუთარ თავს ისეთებად, როგორებიც ვართ, აღმოვაჩენთ, რომ სხვა ადამიანების მიღება და სიყვარულიც გამოგვდის ძალიან ბუნებრივად და ჩვენ არ გვჭირდება სხვა ადამიანებისგან რაღაც პირობები, რომ ისინი იყვნენ ესეთები, რომ ჩვენ ვიყოთ ბედნიერები. ბაირონ კეითი ხშირად ამბობს, რომ გამოტოვეთ ეს ეტაპი, რომ დაუშვათ ადამიანმა უნდა გაგიკეთოთ რაღაც ან ყურადღება მოგაქციოთ ან შეგაფასოთ კარგად ან დაგეთანხმოთ იმისთვის, რომ თქვენ დაეთანხმოთ თუნდაც საკუთარ თავს, იმისთვის, რომ იყოთ ბედნიერები ან რა ვიცი, რა პირობებიც გვაქვს, რა შედეგის მიღებაც გვინდა, რომ ვიყოთ მშვიდად ან ჰარმონიაში საკუთარ თავთან. ეს ყოველთვის შეგვიძლია და ამის უზარმაზარი ძალიან დიდი წყარო გვაქვს შიგნით. და როგორც კი ამას ვეძებთ გარეთ, ეს არის უიმედო, იმიტომ რომ თუ გარეთ ვეძებთ და გარედან ვცდილობთ, რომ შევივსოთ საკუთარი თავი, ჩვენ მუდმივად გვჭირდება ამის წყარო, ვიღაც ადამიანი, რომელიც შეგვავსებს. ადამიანები ერთი წავა, დაუშვათ, მეორე დაგვჭირდება, მეორე წავა მესამე დაგვჭირდება და მუდმივად გარეთ გვაქვს ფოკუსი და გარედან გვინდა რაღაცის მიღება, მაგრამ როგორც კი აღმოვაჩენთ, რომ ამის წყარო არის ჩვენში და ჩვენ თავად შეგვიძლია ვიყოთ საკუთარი თავის ასე ვთქვათ, ბედნიერების მომნიჭებელი, სიმშვიდის მომნიჭებელი, ჰარმონიის მიმცემი, ასე ვთქვათ, საკუთარი თავისთვის, ჩვენ ამ დროს პოვობთ ძალიან დიდ შინაგან ძალას, ძალიან დიდ წყაროს, რესურსს ამისას ჩვენში და უკვე ადამიანებთან ურთიერთობ ძალიან თავისუფლად და უბრალოდ არ ვაღიზიანებს ადამიანები. რო წარმოიდგინოთ, ხო, როდესაც კარგ ხასიათზე ვარ და ბედნიერები ვარ და სავსეები ვართ, ხო? თუ ვიღაც რაღაცას გვეუბნება, ან ვიღაც ხმაურობს, ან სულად იქცევა, ხო, გვაღიზიანებს ასე ადამიანები. მაგრამ როდესაც რაღაც გვაღიზიანებს შიგნით, სულ ხასიათზე ვართ და რაღაც არ ვიცი, არ მოგწონს რაღაც თორთ უკმაყოფილოები, რაღაც პატარა დეტალიც საჭიროა, რომ ჩვენ გავღიზიანდეთ და სხვა ადამიანზე გავბრაზდეთ. ანუ ამ შემთხვევაში ადამიანი კი არ გვაბრაზებს, რაღაც უკმარისობის განცდა გვაქვს საკუთარ თავში, რაღაცაზე ვართ გაბრაზებულები, რაღაც ფიქრების გვჯერა და აქედან გამომდინარე გარშემო ყველაფერი გვაღიზიანებს, მაგრამ როგორც კი საკუთარ თავთან ვართ თანხმობაში, ჰარმონიაში, ჩვენ ყველაფერი გვაწყობს, ყველაფერს ვიღებთ და ყველაფერთან ვხდებით ჰარმონიაში. რომ გაიხსენოთ ასეთი მომენტების თქვენი ცხოვრებიდან, აი ყველაფერი გიხარიათ და იყოს ყველაფერი ისე როგორც არის, თქვენ კარგად ხართ. და ამ შემთხვევაში საუბრობ იმაზე, რომ ეს მდგომარეობა არის ჩვენი ბუნებრივი მდგომარეობა და საკუთარ თავზე მუშაობით ყოველთვის შეგვიძლია, რომ ამ მდგომარეობით ვიცხოვროთ. ანუ რაღაც მომენტებში კი არ ვიყოთ მარტო გახარებულები, ბედნიერები, არამედ ამის წყარო საკუთარ თავში ვიპოვოთ და აქედან გამომდინარე ჩვენ მივიღოთ სხვა ადამიანებით, შევიყვაროთ სხვა ადამიანებით და ჰარმონიულად ვიცხოვროთ ამ ადამიანებთან ერთად. თუ ადამიანის დერედა იქცევა, საზოგადოება შემოსგან მიწოს აღიზიანებს საზოგადოების მხრიდან, ამ დროს ჩვენში ეს უცვლელი იქცევა. თუ მე აიცით როგორ არის, მაია, ის ადამიანი, რომელიც უზრდელობს, ხო? რო შეხედოთ იმ ადამიანს იმ ფიქრის გარეშე, რომ ის არის უზრდელი. რას დავინახავდით ამ წარმოდგენის გარეშე? შეიძლება დავინახოთ, რომ ის ადამიანი უბრალოდ ცუდად არის და მას რაღაც აწუხებს, ან რაღაც არ ყოფნის შიგნით, ან შეიძლება სიყვარული აკლია, ან შეიძლება რაღაც კონფლიქტი აქვს საკუთარ თავთან, ანუ
ვამჩნევთ ისეთ რაღაცებს, თუნდაც უზრდელ ადამიანში, რასაც ვერ შევამჩნევდით აქამდე, როდესაც ჩვენ გვჯერა, რომ ის არის უზრდელი, ან ის არის ცუდი, ან იმას რაღაც პრობლემა აქვს. ამ წარმოდგენებს, ამ შეფასებებს, როდესაც გვერდზე გავწევთ, იგივე ადამიანში, რომელიც იმავეს აკეთებს, რასაც აკეთებდა, შეიძლება რაღაცა სხვა დავინახოთ, რასაც აქამდე ვერ ხედავდით და შეიძლება უცბად თანაგანცდაც კი გქონდეს. რაღაცნაირად გავუგოთ ამ ადამიანს და დიდი ალბათობით შეიძლება დავეხმაროთ კიდევაც. ამიტომ ძალიან საინტერესოა და ნაცნობად ბევრი რაღაც აღმოვაჩენთ, თუ იგივე სიტუაციებში, იგივე ადამიანებს დავაკვირდებით იმის გარეშე, თუ რას ვფიქრობთ მათზე, რისი გვჯერა, თუ ადამიანი უზრდელობს, ბოლოს სიტყვებით იგინება, ასე ვთქვათ, ამ შეფასების გარეშე, რომ ის არის უზრდელი, რომ ის აკეთებს სულს, ის ცუდად იქცევა, უბრალოდ ეს შეფასება და ეს წარმოდგენები, რასაც მასში ვხედავთ, გვერდზე რომ გავწევთ, რას დავინახავდით. ადამიანს, რომელიც ცუდად არის და ამას აკეთებს, იმიტომ რომ რაღაცა აკლია, რაღაცა აღიზიანებს მას და შეიძლება იმ მომენტში დავეხმაროთ კიდევაც და შევიყვაროთ კიდევაც ეს ადამიანი. ამ სხვისი ხმამაღალი საუბარს εκεί მაგაზინებს შემშინება საყვარელში არსებული ხმამაღალი კი თეონა ძალიან საინტერესოა თუ ვიღაც ხმამაღალი საუბარი გვაღიზიანებს ძალიან ხშირად გვაღიზიანებს ხოლმე ჩვენი ხმამაღალი ფიქრები რომლებიც ყვირიან ჩვენში და არ გვაძლევენ სიმშვიდის საშუალებას და მოდის ადამიანი რომელიც ხმამაღლა საუბრობს და არის ჩვენი სარკე და გვაჩვენებს რა გვაღიზიანებს საკუთარ თავში თუ და ჩვენი ფიქრები დამშვიდდება, ასე ვთქვათ, თავის ადგილას იქნებიან. იმ დროს შეიძლება ვიღაც ადამიანმა იყვიროს, ილაპარაკოს ხმამაღლა, მაგრამ ეს რაღაც მელოდიასავით და მუსიკასავით ჩაგვეს მას, იმიტომ რომ ჩვენში ეს ხმაური არის შემწყდარი, ასე ვთქვათ, შეჩერებული არის და შიგნით ჩვენ ეს არ გვაღიზიანებს. ვთქვათ, მოეცეთ უნდა რომ არ თარმოი საკუთარ თავთან. ზოგადად თუ საკუთარ თავთან ვართ ჰარმონიაში, რეალურად გამოდის რომ ყველა ადამიანთან ვართ ჰარმონიაში და ყველა ადამიანთან შეგვიძლია მეგობრობა, ყველასთან შეგვიძლია საერთოს პოვნა და ძალიან საინტერესო გამოდის მთელი სამყარო მეგობრული არის და ყველა ადამიანი მეგობრული და შეიძლება ყველა ადამიანი ჩვენი მეგობარი იყოს. ანუ სხვანაირი ურთიერთობები ყალიბდება. და ყველა ადამიანს ვიღებთ, ანუ აღარ ვყოფთ, რომ ვიღაც ცუდი არის, ვიღაც არ არის ცუდი, ვიღაც კარგი არის, ვიღაც საინტერესოა, ვიღაც უინტერესო არის. უბრალოდ ყველასთან გვაქვს მიმღებლობა, ყველას ვიღებთ ისეთად, როგორიც არის. შეიძლება კონკრეტული კატეგორიის ადამიანები მაინც გაჩნდეს, ვისთანაც თავს კიდევ უფრო კარგად ვიგრძნობთ, მაგრამ ეს არ იქნება რაღაც კატეგორიის, ასე ვთქვათ, უარყოფის ხარჯზე. ისიც საინტერესო, მაგრამ მე ამ მომენტში შეიძლება კონკრეტულად ამ ადამიანთან სიამოვნებს ყოფნა. ჩემი აზრი ასეთია და პასუხი. თავის მიღება როგორი მარტივი არ არის საკუთარი თავის მიღება და საკუთარი თავის სიყვარული, თუმცა ეს არის შესაძლებელი. ეს მოითხოვს საკუთარ თავზე მუშაობას, რა თქმა უნდა და პირველ რიგში პასუხისგებლობის აღებას და რა თქმა უნდა ამის მიმართ ღიაობას და მზაობას. თუ ჩემი გონება დახურულია, ჩემი გული დახურულია და მე მაგანსდა რომ მე ვარ მართალი, მარტო მე ვარ კარგი ან პრობლემა არის სხვაში, ამ დროს მე ვარ შიგნით დახურული და არ ვიხსნები იმ სიახლის მიმართ, იმ სხვა აზრის, ასე ვთქვათ, შეხედულების მიმართ, რომელიც ჩემი ფიქრების მიღმა არსებობს და იმის მიღმა არსებობს თუ ისიც მჯერა. და თუ მე ვიღებ პასუხისგებლობას და ნამდვილად ვირჩევ, რომ მე მივიღო საკუთარი თავი და მიყვარდეს საკუთარი თავი ისეთად, როგორიც ვარ, ამ დროს ვაკვირდები კარგად იმ ფიქრებს, რა ფიქრებიც მომდის საკუთარ თავზე, წარმოდგენები, რომელიც მაქვს და უბრალოდ მათ კითხვის ნიშნის ქვეშ ვსვავ, რომ მართალი არის, რომ მე ესეთი ვარ, ან დაუშვათ, რასაც ვფიქრობ საკუთარ თავზე, რაღაც შეხედულება, ხო? ყველა ადამიანს გვაქვს რაღაც შეხედულებები საკუთარ თავზე, მართალია ეს და როდესაც ამ შეხედულებებთან ვაიგივებ საკუთარ თავს, ამ შეხედულებებით ვცხოვრობ და ასე ვექცევით საკუთარ თავს. და როგორც კი ვაცნობიერებთ, როგორ ცხოვრობთ შემდეგ ამ შეხედულებებით, რა გადაწყვეტილებებს ვიღებთ, როგორ მოქმედებთ, როგორ ვექცევით საკუთარ თავს სხვა ადამიანებს, ამ დროს ვაცნობიერებთ, როგორია ჩვენი ცხოვრება ამ კონკრეტულ შეხედულებებთან ერთად. და შემდეგ შეგვიძლია ვკითხოთ საკუთარ თავს, ვინ ვიქნებოდით ამ შეხედულებების გარეშე, რისიც გვჯერა ჩვენს თავზე. ვინ ვიქნებოდი, რომ აღარ მჯეროდეს, რომ მაგალითად მე არ ვარ საკმარისად კომპეტენტური ან მე არ ვარ საკმარისად საინტერესო ან მე არ ვარ საკმარისად მნიშვნელოვანი ან ისეთი
ფრაზები, აზრები, ასე ვთქვათ, შეხედულებები, რომელიც რაღაც დოზით ყველა ადამიანში არსებობს. ანუ ამ აზრებით, ამ შეხედულებებით, რაც გვაქვს საკუთარ თავზე, თუ მათი აღარ გვჭირდა და კითხვის ნიშნის ქვეშ მათ სვავთ და გამოვაცალკავებთ ამას საკუთარი თავისგან, აღარ ვაიგივებთ მასთან საკუთარ თავს, ამ იარლიხს აღარ ვაწებებთ, ჩვენი ცხოვრება იცვლება სრულიად და ჩვენ ვიწყებთ ნამდვილი საკუთარი თავის აღმოჩენას და დანახვას. ეს შესაძლებელი არის, რა თქმა უნდა, მაგრამ მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ ამისთვის ჩვენ ავიღოთ ამაზე პასუხისგებლობა ავიღოთ და ვიმუშაოთ ჩვენ ამ შედეგის მისაღებად. მე პირადად ხედავ ამისთვის ყველაზე ერთ-ერთ ძლიერ ინსტრუმენტს ბაირონ კეითის სამუშაოს, რომელიც სხვა ადამიანების დანახვით, სხვა ადამიანების გაკრიტიკებით, ასე ვთქვათ, შეფასებით გვაჩვენებს ნამდვილ საკუთარ თავს და შემდეგ ამ შეხედულებებისგან თავისუფლდებით და რა თქმა უნდა იგივეს აღარ ვეღარვხედავთ სხვა ადამიანებში, ანუ მათ პატიობთ და საკუთარ თავსაც პატიობთ, რომ ჩვენ დავიჯერეთ, რომ ეს რომ მაგალითად ვიყავით ცუდები, ან არც ისეთი კარგები, საინტერესოები, წარუმატებლები და ასე შემდეგ. სხვადასხვა აზრები და შეხედულებები. და როდესაც ყოველდღიურად ჩვენ მუშაობთ ამაზე, ყოველდღიურად მაღდება ჩვენი ცნობიერების დონე და უფრო მეტი ასეთი შეხედულებებისგან, ფიქრებისგან თავისუფლდები და რა თქმა უნდა ჩვენი ცხოვრება თავისუფლდება, უფრო მეტად იცვლება და ჩვენში გამოთავისუფლდება უდიდესი ენერგია, რომელსაც უკვე მიმართავთ ბედნიერი ცხოვრების შესაქმნელად და არა ამ ფიქრებთან და შეხედულებებთან ბრძოლაში. ბაირონ კეითის სამუშაო ნამდვილად იდეალური და არაჩვეულებრივი ინსტრუმენტი არის, რომ საკუთარი თავი მივიღოთ ისეთად, როგორებიც ვართ, შევიყვაროთ საკუთარი თავი ისეთად, როგორიც ვართ და შევწყვიტოთ, ასე ვთქვათ, კონფლიქტის სამყაროსთან, სხვა ადამიანებთან, საკუთარ თავთან კონფლიქტის შეწყვეტით. ძალიან საინტერესო მაგალითი მინდა გაგიზიაროთ, როდესაც პირველად გავეცანი ბაირონ კეითის სამუშაოს, ვიყავი ჩემი მენტორის მიკოლაიტანსკის ტრენინგზე, ჟიზმამინტი, ასე ქვია, უკრაინაში, კარპატებში და ძალიან საინტერესო იყო იმ წელს მიკოლა და მისი მეუღლე ტანია იყვნენ ბაირონ კეითის სამუშაო სკოლაში და ეს მეთოდი გაგვაცნეს ამ ტრენინგზე. ვაკეთებდით რაღაც სავარჯიშოს, რომელიც იყო გუნდური და ჩვენი კონკრეტული შეხედულებებით რაღაც კონკრეტული წარმატებისთვის უნდა მიგვეღწია. ჯგუფური იყო, არ მაქვს უბრალოდ ტრენინგის ფორმატიდან გამომდინარე უფლება, რომ მოვყვერა სავარჯიშო იყო, როგორ მიმდინარეობდა, ზოგადად ძალიან დახურული ტრენინგი არის. და უნდა გვემუშავა გუნდურად და ესეთი რაღაცას დავაკვირდი, რომ იყო ერთი მონაწილე ერთ-ერთი ჩემს გუნდში საშა, რომელიც ძალიან მაღიზიანებდა, რომელიც განცდა მქონდა, რომ არ მაძლევდა ლაპარაკის საშუალებას, არ მისმენდა, ცდილობდა, რომ თავისი გაეტანა, თავის შეხედულება მოეხვია ჩვენთვის და მისი აზრით გაგვეგრძელებინა მოქმედება და წარმატების მიღწევა, ასე ვთქვათ, კონკრეტულ სავარჯიშოში. როდესაც მორჩით ამ სავარჯიშოს, მიკოლა და კოლამ, ასე ვთქვათ, კოლას ვეძახით ჩვენ მის მოსწავლეები მას, კოლამ გაგვაცნო ბაირონ კეითის სამუშაო და დაგვირიგა სამუშაო ფურცლები. სადაც უნდა ამოგვერჩია ჩვენს გუნდში არსებული ერთი ადამიანი, რომელიც განსაკუთრებულად გვაღიზიანებდა. და რა თქმა უნდა ავერჩია საშა და დავწერე, რომ საშა არის უზრდელი, საშა არ მაძლევს საშუალებას, რომ აზრი გამოვხატო. რომ ის არ მისმენს და ის თავისას აწובה და ასე შემდეგ, კარგად გავაკრიტიკე საშა. შემდეგ კოლამ გითხრა, რომ ეხლა იმუშავეთ წყვილებში და დაუშვათ დაეხმარეთ ერთმანეთს სამუშაოს შესრულებაში, ბაირონ კეითის სამუშაოს შესრულებაში, სადაც თავარი არსი არის ის, რომ სხვა ადამიანის გაკრიტიკებით, განკითხვით ჩვენ ანუ ამ ადამიანებს ვიყენებთ როგორც სარკეებს, რომ საკუთარ თავში იგივე დავინახოთ და საკუთარ თავს როდესაც ვათავისუფლებთ ამ ყველაფრისგან იმ ადამიანთან ურთიერთობას ვლაგდება, იმიტომ რომ ხვდებით, რომ იმ ადამიანში არ იყო პრობლემა და პრობლემა იყო ჩვენ თავში. და ასე ვთქვათ, გადავწყვიტე, რომ გამერისკა და საშესთან ერთად გამეკეთებინა ეს სავარჯიშო, რადგან თვითონ არსი კოლამ გაგოგებინა და მოდი ვნახოთ აბა როგორ იქნება ეს ყველაფერი, თქო და მოკლედ ვკითხულობ ამ ყველაფერს, რაც საშაზე ვიფიქრე და თან ყოველ 2 წუთში მას ბოდიშს ვხვდი, იმიტომ რომ ვიცით ორივემ, რომ მე რაც მასზე ვიფიქრე, სინამდვილეში იმ მომენტში საკუთარ თავზე ვიფიქრე.
და მოკლედ საშა მისმენს და ცოტა ხანში პროცესში კითხვებს მისმენს, რომ მართალია ეს, ვინ იქნებოდი ამ ფიქრის გარეშე, ვაირონქეთის 4 კითხვას და შემდეგ ამ ყოფილს ვაბრუნებ საკუთარ თავზე. და აღმოჩნდა, რომ იმ კონკრეტულ სიტუაციაში, იმ კონკრეტული სავარჯიშოს დროს მე თვითონ არ უსმენდი საკუთარ თავს, მე თვითონ საერთოდ არ უსმენდი საშას, საერთოდ არ ვითვალისწინებდი მის ნათქვამს, იმიტომ რომ მე მინდოდა ყოფილიყავი მართალი. მე მინდოდა რომ ჩემი აზრი გაითვალისწინებინა მთელს გუნდს, ჩემი სტრატეგიით წავსულიყავით წინ და ეს სურვილები მქონდა მე და ამ ყველაფერს საშას ვაბრალებდი, ასე ვთქვათ. და რამდენი ესეთი საშა ყავს ცხოვრებაში უბრალოდ თუ დააკვირდებით, აღმოაჩენდა ძალიან გაგეცინებათ, იმიტომ რომ ჩვენი ცხოვრება სავსე არის ესეთი საშებით, რომლებიც გვაღიზიანებენ და ჩვენი სარკევები არიან, რომ იმ მომენტში უბრალოდ საკუთარი თავი დავინახოთ და საკუთარ თავს დაუბრუნდეთ, რას ვაკეთებთ ჩვენ იმ ადამიანთან მიმართებაში და საკუთარ თავთან მიმართებაში. და ამ დროს ვიყავი სრულიად გაოცებული, იმიტომ რომ მეგონა რომ საშაში იყო პრობლემა და აღმოაჩინა თურმე ჩვენ ფიქრებში ყოფილა საშასთან დაკავშირებით და საკუთარ თავთან დაკავშირებით პრობლემა. და ეს იყო ძალიან საინტერესო აღმოჩენა და სწორედ ამის შემდეგ განვიზრახე, რომ ვაირონქეთის სამუშაო კარგად შემესწავლა, საქართველოში ჩავმეტანა, ძალიან ბევრი ადამიანისთვის გამეზიარებინა, რადგან სწორედ ესეთ სიტუაციებში სხვა ადამიანების გაკრიტიკებით ხვდებით ამას, როდესაც საკუთარ თავზე ვატრიალებთ, ხვდებით, რომ ესე ვექცეოდით ჩვენ საკუთარ თავს და იმ ადამიანებსაც და ის ადამიანები არაფერ შუაში არ არიან. და ეს არის ძალიან საინტერესო და სწორედ ამის შემდეგ აი ამ წარმოდგენებს გვერდზე ვწევთ და იმ ნამდვილ ადამიანს ხვდებით, რომელიც ყოველთვის იყო და რომელიც აგრძელებს ისევ იმის გაკეთებას, რასაც აკეთებდა, მაგრამ ვამჩნევთ მასში სრულიად სხვა პიროვნებას, სრულიად სხვა თვისებებს და ის რაც გვაღიზიანებდა, აქამდე სრულიად სხვანაირად გვეჩვენება. და მინდა გითხრათ, რომ საშა ჩემთვის ახლა დღეს არის ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო და ახლო მეგობარი და ესე საინტერესოდ განვითარდა. ყველაზე მეტად ის მაღიზიანებდა, მაგრამ მივხვდი, რომ არაჩვეულებრივი ადამიანი იყო, როდესაც საკუთარი შეხედულებები გადავწია გვერდზე და საკუთარ თავთან გავარკვია ეს ყველაფერი. საშას დახმარებით, როგორც სარკის ამ შემთხვევაში. ამიტომ საკუთარი თავის მიღებით, საკუთარ თავთან აი ამ კონფლიქტების მოგვარებით, ჩვენ სხვა ადამიანებსაც ვიღებთ და სხვა ადამიანებიც გვიყვართ. ანუ რამდენადაც ვიღებთ საკუთარ თავს და რამდენადაც გვიყვართ საკუთარი თავი უპირობოდ, რა თქმა უნდა, ყველანაირი პირობის გარეშე, იმდენად ვიღებთ სხვა ადამიანებს და იმდენად გვიყვართ სხვა ადამიანებიც. ნახავ აბა კომენტარებს, მივიღოთ ადამიანი, რომელიც აფერისტი და გამოყენებაზე ფიქრობს მარტო, ძალიან მაღაზიანებს და ბევრი არის. თუ ჩვენს ირგვლივ არიან აფერისტი ადამიანები და გამოყენებაზე ფიქრობენ და თუ ეს ჩვენ გვეხება და ჩვენ გვაღიზიანებს, სადღაც საკუთარ თავსაც ვიყენებთ ხოლმე ალბათ. იმიტომ რომ სხვა ადამიანს არ შეუძლია ჩვენი გამოყენება იმის გარეშე, ანუ ჩვენი დასტურის გარეშე. ანუ ამ დროს შეიძლება ჩვენ არ ვუსმენდეთ საკუთარ თავს, ან რაღაცას პირდებოდეთ, რომ აი სხვა დროს ეს ადამიანი რომ ისევ მოვა, მე სხვანაირად მოვიქცევი, სხვა გადაწყვეტილებას მივიღებ, მას არას ვეტყვი, ან იგივეს აღარ გავაკეთებ, ან ესე ახლოს არ მოვუშვებ, სხვადასხვა პირობებს ხო, ან სხვადასხვა დაპირებებს ხო საკუთარ თავს ვაძლევთ, მაგრამ შეიძლება ამ დაპირებებს საკუთარ თავს არ ვუსრულებდეთ და ასე ვთქვათ, ვაძლევდეთ ამ ადამიანებს გამოყენების საშუალებას და ისინი რა თქმა უნდა მოდიან და გვიყენებენ, იმიტომ რომ იმ მომენტში ჩვენ თავად გამოვიყენეთ საკუთარი თავი, თავად არ მოვუსმინეთ მათ. ანუ ამ ადამიანებსაც თავიანთი ფუნქცია აქვთ, რომ ჩვენ გვასწავლონ საკუთარი თავის მიღება, საკუთარი აზრის მოსმენა, საკუთარი შეხედულების პატივისცემა, საკუთარი აზრების პატივისცემა. და ეს ძალიან კარგი არის, ანუ ამ ადამიანებისგან შეიძლება ვისწავლოთ ძალიან ბევრი რაღაც. ასე რომ მათაც თავიანთი ფუნქცია აქვს და თუ ასე შევხედავთ, ჩვენ ბევრ რაღაც საინტერესოს აღმოვაჩენთ. არ გვაღიზიანებს საერთოდ არ. საკუთარი თავის კი გვაღიზიანებს. სხვა ადამიანი თუ გვაღიზიანებს, ამ შემთხვევაში საკუთარი თავი გვაღიზიანებს. სხვა შემთხვევაში სხვა ადამიანი არ გაგვაღიზიანებს და ამახო ლაპარაკობთ თამამად ეს მაღაზიებს არ ვურთიერთობ ეს ჩემშია ლაპარაკობთ ახალ აი თამბუნა რა შეხედოთ იგივე ადამიანს რომელიც იმ მომენტში ხმამაღ ლაპარაკობს ერთი შეხედოთ იქცევა თავხედურად ან თამამად და იწვევს თქვენში გაღიზიანებას როგორ დაინახავდით იგივე სიტუაციაში იგივე რეალობაში იმ ადამიანს იმ ფიქრების გარეშე რომ ის ხმამაღ ლაპარაკობს რომ ის თავხედი არის ის თამამი არის და გამაღიზიანებელია უბრალოდ ეს შეხედულებები გვერდზე რო გადავწიოთ როგორ ადამიანს დაინახავდით და რას შეამჩნევდით ამ ადამიანში რაც დაინახავდით მის თვალებში, რომელიც განაგრძობს იმის გაკეთებას, რასაც აკეთებდა, იმის თქმას, რასაც ამბობდა, იმ ტონით, როგორც ამბობდა
უბრალოდ ძალიან საინტერესოა რა შეამჩნევთ, რას დაინახავდით იმ წარმოდგენების გარეშე, რომ ის გამაღიზიანებელი ან თამამი არის, ან თავხედი არის. მადლობა მარიამ. ზედმეტად თამამის ადამიანის მაღაზიაში ჩემთან აკავშირში არის. ესე ჩვენი შეხედულება არის ადამიანი კონკრეტულად ზედმეტად თამამი არის თუ არ არის. ძალიან საინტერესო არის იმის გაცნობიერებაც, რომ ყველა ადამიანი მოქმედებს იქიდან გამომდინარე თუ ისის ჯერა და რა ფიქრები აქვს მათ. როდესაც და ასევე ჩვენ თუ გჯერა რომ ის ადამიანები არიან თამამები ან თავხედები, ჩვენ გარკვეული მანერით მოქმედებთ. ანუ შეიძლება ფიქრებში მათ ვაკრიტიკებდეთ, ან არ ვიყოთ მათ მიმართ თბილები, არ ვიყოთ გახსნილები, აღარ გვიყვარდეს ეს ადამიანები, იმიტომ რომ გჯერა რაღაც წარმოდგენის ან ფიქრის, რომ ეს ადამიანი არ უნდა იყოს ისეთი, როგორიც არის. და ისიც სწორედ რაღაც წარმოდგენით, რაღაც ფიქრით ხელმძღვანელობს და არის იმდენად თამამი, რამდენადაც არის, მოქმედებს ისე, როგორც მოქმედებს, იმიტომ რომ მას რაღაც კონკრეტული ფიქრების ჯერა, ან რაღაცას გაურბის, ან რაღაც წარმოდგენა აქვს საკუთარ თავზე ან სხვა ადამიანებზე, უბრალოდ რაღაც ფიქრი მართავს მას. და ამას როგორც კი ვაცნობიერებთ, ბაირონქეთი ამბობს, რომ ყველა ადამიანები ვხვდებით უდანაშაულოები და ზოგადად ყველა ადამიანები ვართ უდანაშაულოები. ძალიან საინტერესო აზრია და ეს გამომდინარეობს იქიდან, რომ ყველანი მოქმედებთ ისე, როგორც შეგვიძლია კონკრეტულ მომენტში საუკეთესოდ ვიმოქმედოთ. იმიტომ რომ ჩვენ გვჯერა რაღაც ფიქრების, წარმოდგენების, ეს ფიქრები, წარმოდგენები, შეხედულებები ჩვენ გვმართავენ. და იმ მომენტში ამას ჩვენ ვერ ვაცნობიერებთ და ვაკეთებთ იმას, რასაც ვაკეთებთ. მაგრამ როგორც კი საკუთარ თავზე მუშაობთ, ამ შეხედულებას, ამ აზრებს ვაცნობიერებთ და მათზე ვმუშაობთ, მათგან თავისუფლდებით, რა თქმა უნდა, ეს კონკრეტული ქცევებიც გვტოვებს, კონკრეტული შეხედულებები, წარმოდგენები და განცდების ყველაფერიც მიდის, იმიტომ რომ ეს ფუნდამენტი, ეს ფიქრი აღარ არსებობს და ჩვენ ხვდებით, რომ ის გჯერო და არ არის მართალი და რაღაც სხვა სიმართლეს აღმოვაჩენთ საკუთარ თავში. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ესეთი ფიქრები გავაცნობიეროთ და მათგან გავთავისუფლდეთ და სწორედ აქედან გამომდინარე სხვა შევცვალოთ ჩვენი მოქმედებები, ქცევები, ფიქრები და რა ვიცი, ცხოვრებაც ასე ვთქვათ. და ამის არაჩვეულებრივი საშუალება არის ბაირონქეთის სამუშაო და თქვენ შეგიძლიათ, რომ აიმე ონლაინ პროგრამა შევქმნი, რომელიც 1 დეკემბრიდან იწყება. ძალიან საინტერესო არის და გირჩევდეთ, რომ ნაჩვენო მეტი ადამიანი შემოუერთდეთ, რადგან ამ ონლაინ პროგრამის ფარგლებში ჩვენ ყოველდღე გვეყოლება ჩვენი პარტნიორი და ერთი სტრესული ფიქრისგან გავთავისუფლდებით და წარმოიდგინეთ, დღეში ერთი ფიქრი, კვირაში 7 ფიქრი, თვეში 30 ფიქრი და წელიწადში 365 ფიქრი, რომელიც სტრესული არის და რომლისგანაც თავისუფლდებით, რამდენად სუბუქდება ჩვენი ცხოვრება და რამდენად უფრო გაცნობიერებულები ვხდებით, როგორ იცვლება ჩვენ ახლობლებთან ურთიერთობა, საკუთარ თავთან ურთიერთობა, ჩვენი რეალობა, იმას თუ რას აღვიქვავთ და რას ვამჩნევთ და როგორ ვხედავთ ზოგადად იმ ფაქტებს, რაც არის ჩვენ წინაშე, ის რეალობა, რომელიც არის ჩვენ წინაშე და ეს შესაძლებელია და ყოველდღიურად, ასე ვთქვათ, პრაქტიკაში ეს კიდევ უფრო ღრმავდება და კიდევ უფრო დავხელოვნდებით, ასე ვთქვათ, ამ საკუთარ თავზე მუშაობაში, თუ ჩვენ გვაქვს სურვილი, რომ ეს ცვლილებები შიგნიდან დავიწყოთ და ავიღოთ საკუთარ თავზე პასუხისმგებლობა. ამიტომ ამის საშუალება შეგიძლიათ მიიღოთ ჩემს ონლაინ პროგრამაში. როდესაც დასრულდება ლაივ ჩართვა, დავდებ ასე ვთქვათ კომენტარს, კომენტარში დავწერ მის ბმულს და შეგიძლიათ გაეცნოთ და მიიღოთ მეტი ინფორმაცია. ზოგადად ძალიან ძნელი არის, რომ ყოველდღიურად და ინდივიდუალურად საკუთარ თავზე ვიმუშაოთ და ეს ვაქციოთ ჩვევად, ასე ვთქვათ და სწორედ ისე მაქვს შექმნილი ეს ონლაინ პროგრამა, რომ ეს იქნება სახალისო, საინტერესო და ეს ჩვევა, რომელიც არის ძალიან საჭირო და ძალიან სასარგებლო თითოეული ჩვენგანისთვის, გამომუშავდეს ძალიან მარტივად და ესე ხალისით სხვა ადამიანებთან ერთად. ამიტომ თუ დაინტერესებულები ხართ და გსურთ რომ საკუთარ თავზე იმუშაოთ და ეს ფიქრებისგან გათავისუფლდეთ, მიიღოთ უფრო მეტად საკუთარი თავი, უფრო მეტად შეიყვაროთ საკუთარი თავი და აქედან გამომდინარე სხვა ადამიანებით მიიღოთ და შეიყვაროთ ისეთებად, როგორებიც არიან და გაიცნოთ სინამდვილეში როგორები არიან და ყოფილან თურმე, თქვენ ამის საშუალება შეგიძლიათ მიიღოთ ჩემს ონლაინ პროგრამაში.
და ძალიან საინტერესო არის ხოთაშორის, როდესაც ბაირონ კეითის სამუშაოთი ვმუშაობ, თუ გაბრაზებული ვარ ვიღაც ადამიანზე, ან რაღაც კონკრეტულ სიტუაციაზე, დავსებ ხოლმე სამუშაო ფურცელს, დეტალურად, რა თქმა უნდა, კარგად ვაკრიტიკებ ამ ადამიანს და იცით რა საინტერესო არის, როდესაც სანამ დავიწყებ მუშაობას, ვარ ძალიან გაბრაზებული, ან ნაწყენი, ან იმედგაცრუებული, მოკლედ ცუდ ხასიათზე ვარ ძალიან და როგორც კი ვასრულებ დაახლოებით 1 საათში ვარ სრულიად ჰარმონიაში. ის ადამიანი ძალიან მიყვარს, ხვდები რომ არანაირი პრობლემა მასში არ ყოფილა. სრულიად სხვანაირად ვუყურებ იმ ადამიანს, იმ სიტუაციას, საკუთარ თავს და იმ ხელა თავისუფლებას მოვიპოვებ ხოლმე, რომ მე სხვანაირად ვაგრძელებ ცხოვრებას და ეს შეგვიძლია საკუთარ თავს მივანიჭოთ და შესაძლებელია საკუთარ თავზე მუშაობით. თვითონ ბაირონ კეითს ამბობს, რომ სამუშაო მუშაობს მაშინ, როდესაც ჩვენ მუშაობთ საკუთარ თავზე. ისე არ მუშაობს სამუშაო. სამუშაოც იმიტომ ქვია, რომ ეს არის მუშაობა საკუთარ თავზე და ეს არის ინვესტიცია დროის, ძალისხმევის, ენერგიის, რომელიც ძალიან დიდ თავისუფლებას და ბედნიერებას გვანიჭებს. კომენტარებს წავიკითხავ. ადამიანს ყოველდღიურობაში იტყუება მისაღები, ესეც ჩვენი აზრია, რამდენად მისაღები ან შეიძლება მისაღები არ იყოს. თუ ის იტყუება და რეალობა არის, რომ ის იტყუება, ის ფიქრი, რომ ის არ უნდა იტყუებოდეს, ამას მოაქვს სტრესი, იმიტომ რომ რეალობა არის, რომ ეს ადამიანი იტყუება. მაგრამ თუ ჩვენ ამ ადამიანს შეხვდათ სხვანაირად, იმ ფიქრის გარეშე, რომ ის არის მატყუარა, რომ ის არის ცუდი, მას ჩვენთვის ზიანის მოყენება უნდა, შეიძლება დავინახოთ მის სიტყვებში რაღაც სხვა, ან შეიძლება ის ისევ იტყუებოდეს, მაგრამ მოგოჩვენოს ძალიან საყვალოდ ეს ადამიანი და გავუგოთ რატო იტყუება, რატო სჭირდება მას, იმიტომ რომ თუ ის იტყუება, მას რაღაცისთვის სჭირდება, რაღაც აქაც მას რაღაც აკლია, რაღაცის მიღწევა უნდა ამ ტყუილით და გონია რომ ტყუილის გარეშე მისთვის შეუძლებელი არის მისი მიღწევა, ბუნებრივად ამას ვერ გააკეთებ. ამიტომ აქაც რამდენადაც გაგებით ვეკიდებით საკუთარ ქცევებს, საკუთარ ფიქრებს, მოქმედებებს, ისევე გაგებით ვეკიდებით უკვე სხვა ადამიანებსაც და გვიადულდება სხვა ადამიანის ყველანაირი ფორმით და ასე ვთქვათ, ხასიათით თუ ქცევით მიღება. იმიტომ რომ თუ ამ რეალობაში სიტყვებოდეს ამას აკეთებს, უიმედო არის რომ რეალობა შევეწინააღმდეგოთ, იმიტომ რომ ის ადამიანი ისევ აგრძელებს იმას, რასაც აგრძელებს და გააგრძელებს იქამდე, სანამ ის არ შეწყვეტს. და ეს არ არის ჩვენი საქმე, ანუ მისი პასუხისმგებლობის და კონტროლის ზონა არის, მოიტყუება თუ არ მოიტყუება, მაგრამ მე რას ვფიქრებ ამ ადამიანზე, რამდენად გამაღიზიანებს ან რამდენად არ გამაღიზიანებს, რას დავინახავ მასში, ეს უკვე ჩემი კონტროლის ზონაა, სადაც მე უკვე მაქვს ძალიან დიდი ძალა, თავად გავაცნობიერო და თავად მივიღო გადაწყვეტილება რა ვიფიქრო ამ ადამიანზე, გამაღიზიანებს თუ არა. ხო. მაინტერესებს თუ გაქვს რაიმე შეკითხვები კიდევ, რაიმე აზრის გამოხატვა თუ გსურთ ამ თემასთან დაკავშირებით, რომ ამ კუთხით გავაგრძელოთ საუბარი. ნამდვილად მე ჩავხედავ ჩემს გეგმას, ასე ვთქვათ, რამე არ გამომრჩეს. პრინციპში ყველაფერი უთქვილისი თქმაც მინდოდა. მადლობა გვანს. ბაირონ კეითის სამუშაო ნამდვილად სასწაული არის. აი, იმდენად საოცრება არის, რომ არც ძალიან მიჭირს რომ გამოვხატო, ამიტომ მინდა ხოლმე რომ გაუზიარო ადამიანებს, ვასწავლო ეს როგორ გამოიყენონ თავიანთ ცხოვრებაში, ამიტომ შეგიძლიათ ხმა აღარ ისმის ჩემი ხმა, აბა მომწერეთ ნანაწერს, რომ ჩემი ხმა არ ისმის. აბა მითხარით უკავშირი მომეცით, რამდენად კარგად ისმის, ან რამდენად კარგი ინტერნეტია, მგონია რომ კაი ინტერნეტი უნდა იყოს. მადლობა მაია. მითხარით უბრალოდ რამდენად კარგად ისმის ჩემი ხმა, რომ გავაგრძელო საუბარი. მიწერეთ, რამდენად კარგად ისმის და რაც თავარია ვაზიარებთ ჩვენს გვერდზე, ყველანი ვაზიარებთ, რომ რაც შეიძლება, დიდი მადლობა უკავშირესთვის, რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა ნახოს ეს, მოისმინოს და ხო შეიძლება მათ უჭირდეთ სხვა ადამიანების მიღება, სხვა ადამიანების სიყვარული და დღემდე სჯეროდეთ და უბრალოდ ეგონოთ, რომ იმ ადამიანებში არის პრობლემა და თუმცა შეიძლება ამ შეხედულების, ამ აზრის, ამ კუთხით, ასე ვთქვათ, რეალობის დანახვა მათ გაუადვილოს ცხოვრება, დაეხმაროს თავიანთი პასუხების მიღების საშუალება მისცეს. ამიტომ მეგობრებო, გაზიარეთ დღევანდელი ჩართვა და ამით თქვენ ძალიან ბევრ ადამიანს დაეხმარებით და მეც დამეხმარებით, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანისთვის ვიყო სასარგებლო და ასე ვთქვათ, ერთი ჩართვით ბევრ ადამიანს მოუტანო სარგებელი.
საკითხზე მეცნიერული მოწამე ამ შემთხვევაში ინკა გულის სიღრმეში ან შინაგანი დიალოგი ხო ყოველს გონებაში მიმდინარეობს ამ დროს როცა ამბობთ რომ მეც წამოვალ ან მეც მინდა ხო რეუბნებით საკუთარ თავს რომ რა გინდა ან სად წახვალ დაეტიე აქ ან თუ ესეთი დამოკიდებულება გაქვს საკუთარი თავის მიმართ იმ კონკრეტულ მომენტში, ან ესეთ შეხედულება, რომ შეიძლება თქვენ ეს გითხრათ, გითხრან სხვა ადამიანებმა, ან თქვენ ამის თქმას იმსახურებთ, ან რაღაც ასეთი შეხედულებას ჰატყობთ გულის სიღრმეში საკუთარ თავთან, აუცილებელი ამ დროს გულწრფელები ვიყოთ და მოусმინოთ გვაქვს თუ არა ეს ნამდვილად, ან ფიქრობთ თუ არა ამას ნამდვილად, როცა ამას ვაცნობიერებთ, ხდებით, რომ ეს არის ჩვენი დამოკიდებულება საკუთარი თავის მიმართ, ან იმ ადამიანების მიმართ, რომ ისინი მათ უნდა გადაწყვიტონ აუცილებლად ჩვენ გვინდა თუ არა, ან გავაკეთოთ თუ არა, ან წავიდეთ თუ არა, ამას როცა ვაცნობიერებთ, ჩვენ თავად ხელში გვიჩნდება გასაღები, რითიც ამ სიტუაციის მოგვარება, ამ პრობლემას არ დავარქვი, მაგრამ ამ მომცანის გადაჭრა შეგვიძლია. ალბათ ისმის ვიდეოზე ნახეთ ვიდეოები და ჩემ თავზე რომ გადმოვიტანე. კი, ნამდვილად ძალიან საინტერესოა და იცით რა, აი ძალიან კარგი რაღაც თქვი თეონა, რომ საკუთარ თავზე როდესაც გადმოვიტანე, ძალიან ანუ გაცნობიერებები გქონდათ, ხო? აი ეს ონლაინ პროგრამა, რომელიც იქნება რომელიც დაიწყება 1 დეკემბრიდან ჩვენ ვიმუშავებთ ჯგუფურად და თითოეული ადამიანის გაცნობიერება იქნება თქვენი გაცნობიერება. ანუ, როდესაც იქნება ჯგუფური ტელეკლასი და მე ვიმუშავებ სხვა ადამიანთან, მისი მოსმენით თქვენს საკითხს დაამუშავებთ. ანუ, ის ადამიანი რაც იმუშავებს, რა სიტუაციებიც იმუშავებს, აუცილებლად ის თქვენ ცხოვრებაშიც იქნება რაღაც ფორმით, იმიტომ რომ არ არსებობს ახალი შეხედულებები, ახალი აზრები, ახალი ფიქრები, ყველაფერი მეორდება და თუ ჩემში არის რაღაც შეხედულება, რაღაც სიტუაცია ხდება, ან რაღაც დამოკიდებულება მაქვს საკუთარ თავთან მიმართებაში, ან სხვასთან მიმართებაში, ძალიან დიდი ალბათობით ის სხვასთანაც მეორდებოდა, ან ოდესღაც მეორდებოდა რაღაც დოზით, ან რაღაც ფორმით. იმიტომ რომ ჩვენ ადამიანებს ძალიან ბევრი საერთო ფიქრები, შეხედულებები, ისტორიები გვაქვს. ან როდესაც ხედავთ რომ ერთი ადამიანი ამაზე მუშაობს, მისი გაცნობიერების დროს და მისი როცა ყურს ვუგდებთ და თვალყურს ვადევნებთ მის მუშაობას, ამ დროს ჩვენც მუშაობთ. ამიტომ სხვა ადამიანების მოსმენით საკუთარ პრობლემებსაც კი ვჭრით ხოლმე ესეთ დროს და ამიტომ ძალიან საინტერესო არის ჯგუფური ფორმატი, სადაც შეგიძლიათ შემომიერთდეთ და ნამდვილად ძალიან დიდი სარგებელი მიიღოთ და ძალიან ბევრი იმ შეხედულებისგან გათავისუფლდეთ, რომელიც თქვენ ცხოვრებაში არსებობს და ართულებს თქვენ ცხოვრებას და რატომ უნდა გავაგრძელოთ ასეთი ცხოვრება, როცა შეგვიძლია რომ ყოველდღიურად რაღაც ესეთი სტრესული ფიქრისგან, შეხედულებისგან გავთავისუფლდეთ, რომელიც ამოსუნთქვის საშუალებას მოგცემს და ძალიან დიდ ძალას გვაგრძნობინებს ჩვენში, რომ თავადვე მოვაგვაროთ ის საკითხების, პრობლემები საკუთარ თავში, რაც სხვა ადამიანებში გვეჩვენება და ამით მოგვენიჭოს ძალიან დიდი თავისუფლება. და მივიღოთ, გავაცნობიეროთ, რომ ამის შინაგანი ძალა თითოეულ ჩვენგანში არის. ასე რომ შეგიძლიათ ამ საკითხით ვინც ხართ დაინტერესებულები, შემომიერთდეთ ჩემს პროგრამაში და მანამდე, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ 28 ნოემბერს ალასანია საქართველოს უნივერსიტეტში მომიწვიეს, რომ ბაირონ-კეითის სამუშაო გაუზიარო მსურველებს, ძირითადად აქცენტი კეთდება სტუდენტებზე, ფსიქოლოგიის მიმართულების სტუდენტებზე, თუ თქვენს ეხლა ამ ჩართვას უსმენს სტუდენტი, რომელიც არის სხვა უნივერსიტეტიდან, არის ფსიქოლოგიის მიმართულებით თუ სწავლობს ის, შეგიძლიათ, რომ თქვენ შემომიერთდეთ, რადგან ბაირონ-კეითის სამუშაოს დაუფლებით, მისი გამოყენებით შეძლებთ, რომ საკუთარ თავს უკეთ ჩაუღრმავდეთ, გაიცნოთ საკუთარი თავი და აქედან გამომდინარე სხვა ადამიანებიც, რომელიც თქვენს პროფესიულ წინსვლაზე ძალიან დიდ გავლენას მოახდენს, რადგან შეუძლებელია უბრალოდ სხვა ადამიანებთან ვიმუშაოთ, ან ვიყოთ კარგი ფსიქოლოგები, თუ საკუთარ თავს არ ვიცნობთ, არ ვაცნობიერებთ იმ ფიქრებს, რომლებიც ჩვენ გვმართავს, შეუძლებელია გავაცნობიეროთ იმ ადამიანების ფიქრები, რომელიც უკვე სხვა ადამიანებს მართავენ, რომელიც შეიძლება მომავალში ჩვენი კლიენტები გახდნენ, ხო? ამიტომ საკუთარ თავს როცა ვეხმარებით და როცა ვმუშაობთ საკუთარ თავზე, ჩვენ შემდეგ
პროფესიულად უფრო კარგად შეგვიძლია დავეხმაროთ სხვა ადამიანებს. ამიტომ ძალიან კარგი საშუალებაა, შეგიძლიათ შემომიერთდეთ და არა მარტო სტუდენტები, ასევე ყველა მსურველი, ვისაც სურს, რომ ბაირონ კეითის სამუშაო უკეთ გაიცნოს და მისი დახმარებით მოაგვაროს ურთიერთობა საკუთარ თავთან, სხვა ადამიანებთან და კარგად დაინახოს, რომ ის ადამიანები, რომლებიც დღეს დისკომფორტს უქმნის, მას ან გიქმნით თქვენ, რა ფუნქცია აქვს ამ ადამიანებს და რისი დანახება უნდათ თქვენთვის, რას გვასწავლენ ესეთი ადამიანები და რატომ უნდა დავინახოთ, რომ ისინი სინამდვილე საჩუქრები არიან ჩვენთვის და გვეხმარებიან პირიქით და პრობლემას კი არ გვიქმნიან. ეს ძალიან დიდ ძალას გვაძლევს, როდესაც ამ კუთხით ვუდგებით და რა თქმა უნდა ვაცნობიერებთ რა რატო ხდება ჩვენ ცხოვრებაში. ამიტომ 28 ნოემბერს შეგიძლიათ მიიღოთ მონაწილეობა, მქონდა მასტერკლასი, მაგრამ ეს იქნება ტრენინგი, სადაც ეს მასტერკლასი მიმდინარეობდა 3 საათის განმავლობაში, მაგრამ ეს ტრენინგი იქნება უფრო ხანგრძლივი, სადაც უკვე უფრო მეტი პრაქტიკა იქნება და ამ მეთოდის კიდევ უფრო კარგად შეგრძნება საკუთარ თავზე და რა თქმა უნდა ძალიან ბევრი გაცნობიერების და პასუხების მიღება ამ პროცესში. კომენტარებია, ვხედავ. თუ ესე იგი მამული ბმულზე არ მაჩვენებს კომენტარს, ახალი ფუნქცია აქვს Facebook-ზე, არ ვიცი რატომ, მაგრამ თუ სწორად გავიგე, გაინტერესებთ თუ ადამიანთან გაქვთ ურთიერთობა და გრძნობთ, რომ მისთვის სულ ერთი არის ჩვენთანი ურთიერთობებს თუ არა, ამ შემთხვევაში ალბათ არა ცალსახად საკუთარ თავთან გვაქვს ესე დამოკიდებულება, რომ ჩვენ ვართ ისეთი ადამიანი, მაგალითად, ვისთანაც ურთიერთობა არის სულ ერთი, ან საკუთარ თავთან ურთიერთობა არის ჩვენთვის სულ ერთი და სადღაც პრიორიტეტები არ ვართ საკუთარი თავისთვის. თავაზობს და იქიდან მინდა აი ამ შემთხვევაში თუ ჩვენ გვინდა რომ ინიციატივა დავინახოთ სხვა ადამიანისგან, ანუ ჩვენ გვჭირდება მისგან რაღაც გამტკიცების მიღება, რომ შეიძლება ჩვენ ვართ მათთვის მნიშვნელოვანი ადამიანები, სადღაც არ გვიჭერა ეთყობა, რომ თუ ის ადამიანი ინიციატივას არ გამოხატავს, ან დაუშვათ ის არ შემომთავაზებს, ან თუ მისგან არ წამოვა ეს სურვილი, ესე იგი შეიძლება მე მისთვის დაუშვათ არ ვიყო საინტერესო, ან ვიყო ზედმეტი და მე მისგან მჭირდება რაღაც გამტკიცება, რაღაც დასწრული, რომ მას ჩემთან ურთიერთობა უნდა. ამ შემთხვევაში ჩვენ მათგან ვიღებთ განცდას, რომ ჩვენ მათთვის ვართ მნიშვნელოვნები, მაგრამ ეს წარმოდგენა როგორიც გავწიოთ, ამ ფიქრის გარეშე ვინ ვიქნებოდით, ან ამ სურვილის გარეშე ვინ ვიქნებოდით. ადამიანი, რომელიც თავისუფლად გამოხატავდა ინიციატივას და გავაკეთებდა იმას ამ ადამიანის მიმართ, რასაც მისგან ელოდება, ხო? ამიტომ ამ კუთხითაც შეიძლება ასე ვთქვათ შეხედვა ამ სიტუაციის. დაკავშირებით ვიტყოდ მაშინ როცა არ მინდა ადამიანს უკასხვა რას ვაკეთებ ამბობანი ჩემს საქმეში ერევა და ვეუბნები რაღაც. ამ შემთხვევაში შეიძლება ეს იყოს თავის დაცვა, ტყუილი იყოს თავდაცვის საშუალება, მაგრამ აქაც შეიძლება ვკითხოთ საკუთარ თავს, რომ ანუ ვისგან ვიცავ თავს, ან ვინ ვიქნებოდი იმ სურვილის გარეშე რომ მე მოვიტყუო, ან დაუშვათ რატო არ შემიძლია მე გასიმართლე და ასე დავიცვა საკუთარი საზღვრები, ან საკუთარი შეხედულება, საკუთარი აზრი. ჩვენ ყოველთვის შეგვიძლია რომ ტყუილის გარეშე მოახერხოთ საკუთარი საზღვრების დაცვა და საკუთარი აზრის შენარჩუნება. და ეს ძალიან ბუნებრივი არის, იმიტომ რომ ყველა ადამიანს გვაქვს ჩვენი აზრი და რამდენადაც ეს ამ აზრთან ჰარმონიაში მით უფრო ადვილად გადასაცემი არის ეს სხვებისთვისაც. მიღო ადამიანი ისეთი როგორიც არის, როცა ისინი გაღიზიანება გარშემო ამოქმედება შეიძლება ზიანი არავის მივაყენო. აი მაი ამ თემაზე ვისაუბრე ჩანაწერს, როდესაც მოვუსმენთ ამ კითხვაზე თითქმის არა გავეც პასუხი, რომ პირველ რიგში ადამიანს როდესაც ვიღებთ ისეთად როგორიც არის, ჩვენ თავისუფლებით და აღარ გვაქვს რაღაც პრობლემები, აღარ გვაქვს სურვილები, რომ ის შეიცვალოს, ან ის გახდეს ისეთი როგორიც მე მინდა რომ ის იყოს, რადგან არ არის ჩვენი საქმე ის ადამიანი როგორი იქნება, როგორ იმოქმედებს, რას იტყვის, როგორ მოიქცევა. ეს არის კონკრეტულად იმ ადამიანის საქმე. და ჩვენი მოთხოვნების და სურვილების გარეშე ყოველთვის შეგვიძლია ეს ადამიანები მივიღოთ ისეთებად, როგორებიც არიან. როცა გავაცნობიერებთ რა გვინდა მათგან. თუ მათგან გვინდა მაგალითად კარგად მოიქცეს, იმიტომ რომ მე მშვიდად ვიყო, კითხავ საკუთარ თავს, მართალია რომ მე მინდა რომ ის კარგად მოიქცეს, ან მე მჭირდება რომ ის კარგად მოიქცეს იმისთვის რომ მე მშვიდად ვიყო, ვინ უქნებოდი იმ ფიქრის და ამ სურვილის გარეშე რომ ის ესეთი უნდა იყოს იმისთვის რომ მე სიმშვიდე მივიღო მაგალითად. და შეიძლება აღმოვაჩინოთ რომ მე უკვე მშვიდად ვარ და სიმშვიდე ჩემში არის და არა იმ ადამიანის ქცევაში, რომელმაც მე უნდა მომანიჭოს სიმშვიდე. ანუ ყველაფერს, როდესაც საკუთარ თავს ვაძლევთ, ანუ რასაც გარეთ
ვეძებთ და გარედან ვითხოვთ, ჩვენ ხვდებით, რომ არ გვჭირდება არანაირი ასე ვთქვათ, პირობები სხვა ადამიანებთან მიმართებაში, უბრალოდ ჩვენ ვღებულობთ საკუთარ თავში ამ ძალას და ჩვენ თავად ვაძლევთ საკუთარ თავს იმას, რასაც სხვებისგან ვითხოვთ და უბრალოდ ჰარმონიაში ვართ ადამიანებთან. წარმოიდგინეთ, რამხელა ძალა თავისუფლდება, რამხელა ენერგია თავისუფლდება, როდესაც ადამიანები ჩვენს ირგვლივ არიან ისეთები, როგორებიც არიან და ჩვენ არ გვაქვს ამასთან არანაირი პრობლემა. ჰარმონიულად ვართ, იქცევა ისე, როგორც იქცევა, მაგრამ ეს ჩვენ არ გვაღიზიანებს. ძალიან ბუნებრივი არის, თუ ის იქცევა ისე, როგორც იქცევა, როგორ მიხვდეთ, რომ ეს ასე უნდა იქცეოდეს. რეალობა არის, რომ ეს ადამიანი ამას აკეთებს და რეალობას შევეწინააღმდეგოთ, ეს უბრალოდ სტრესს მოგვიტანს და მეც არაფერს. ამიტომ შეგვიძლია პირიქით ჩვენი ფიქრები, რომელიც ამ რეალობასთან მიმართებაში გვაქვს, დავსვათ კითხვის ნიშნის ქვეშ, რომ მართალია, რომ მე ესე მინდა იმისთვის, რომ კარგად ვიყო, ან ჰარმონიულად ვიყო, ან მშვიდად ვიყო და აღმოვაჩენთ, რომ სულ არ მჭირდება ადამიანი შეიცვალოს იმისთვის, რომ მე ხა ვიყო ბედნიერი ან თავისუფალი. სიგნალი გვაქვს კეითის სიგნი loving what is საქართველოში არ იყიდება. შეგიძლიათ რომ ამაზონიდან გამოიწეროთ, მაგრამ აქვს კარგი ამბავი. ამ წიგნს მოვთარგმნი ახლა ქართულად და დაახლოებით 3-4 თვეში უკვე გადავთარგმნი. რედაქტირებას არ ვიცი რა დრო დაჭირდება, მაგრამ მოკლედ ახლო მომავალში ეს წიგნი ქართულად გამოიცემა. დაახლოებით 1 კვირის წინ დავიწყე მისი თარგმნა და სხვათა შორის ჩემ მენტორს აქვს ძალიან კარგი პროგრამა, ონლაინ პროგრამა удивительная игра жизни, სადაც ვისახავთ მიზნებს და ეს პროგრამა იწყება 6 დეკემბრიდან და ჩემი მიზანი არის, რომ ამ სამთვიან პროგრამაში მე გადავთარგმნო ეს წიგნი, ასე ვთქვათ, ამ 3 თვის განმავლობაში ამ პროგრამის ონლაინ პროგრამის დახმარებით მოვახერხო, რომ ყოველდღიურად გამოყო დრო და ეს წიგნი გადმოვთარგმნო ქართულად, რომელიც საოცარი წიგნი არის, არაჩვეულებრივი წიგნია, რომელმაც მილიონობით ადამიანის ცხოვრება შეცვალა და მე მინდა, რომ ქართველებმაც ქართულ ენაზე წაიკითხონ ეს წიგნი, ამიტომ ასე ვთქვათ, სასიამოვნო სიახლე გელოდებათ ამ კუთხითაც, მაგრამ სანამ ეს წიგნი გამოვა, შეგიძლიათ მის პატარა ვერსია, რომელიც ქართულად თარგმნე, მას გაეცნოთ, ეს შეგიძლიათ ჩემს მასტერკლასებზე მიიღოთ და ასევე ონლაინ პროგრამაში გაწევრიანების შემდეგ და მოგვიანებით, როდესაც ოფიციალური საიტი იქნება მზად ქართულ ენაზე, იქიდანაც გადმოწეროთ, მაგრამ მანამდე შეგიძლიათ ონლაინ პროგრამაში გაწევრიანებით მიიღოთ ეს წიგნი და ასე ვთქვათ, ის მასალები, რომლებიც თარგმნე ბაირონ კეითის სამუშაოსი. იცით, ყალბი ადამიანების რამდენად არსებობენ, ესეც საინტერესოა. ვინ ხედავს ამ ადამიანში სიყალბეს? ჩვენ ხედავთ. ანუ ჩვენში არის რაღაც ჩვენ საკუთარ თავთან ურთიერთობაში არის სადღაც სიყალბე, ან იმ ადამიანთან ურთიერთობაში არის ეს სადღაც ძალიან ღრმად და ჩვენ ამას აუცილებლად დავინახავთ, თუ გულწრფელები ვიქნებით საკუთარ თავთან. ამიტომ, როდესაც ამ ფიქრებს ამ შეხედულებებს ვაცნობიერებთ, ხედავთ, რომ ის ადამიანები სულს არ არიან ყალბები, უბრალოდ შეიძლება იქცევიან ისე, იმიტომ რომ რაღაც ფიქრების ჯერათ, ან რაღაც აწუხებთ შიგნით, ან უბრალოდ არ იციან სხვანაირად როგორ მოიქცენ. რაღაც შიში მართავთ მათ, გაუცნობიერებელი შიში. ამიტომ ყალბი ადამიანებიც არ ვიცი რამდენად არსებობენ. ჩვენი შეფასება უფრო მეტად არის ამ ადამიანებთან დაკავშირებით ასეთი, ვიდრე შეიძლება ეს ადამიანები იყვნენ ასეთები. მოკლედ ასე, გავაკეთოს რამეს მომენაკეთოს. კარგით. დიდი მადლობა. მოკლედ, მეგობრებო, დაგემშვიდობებით ახლა ნელ-ნელა. ძალიან სასიამოვნო იყო თქვენთან საუბარი. ძალიან დიდი მადლობა თქვენი ინტერესისთვის, თქვენი აქტიურობისთვის, თქვენი კომენტარებისთვის, თქვენი შეკითხვებისთვის და ზოგადად თქვენი ინტერესისთვის, იმიტომ რომ ამღაიოს ძალიან დიდი სიხარულით ვაკეთებ, როდესაც ესეთ ინტერესს ვხედავ და ვაცნობიერებ თუ რამდენ ადამიანს ეხმარება და როდესაც ადამიანები მწერენ, რომ აი მაგალითად რომელიღაც ჩართვას უყურეს და მათ მიიღეს ამეთი პასუხები ძალიან რთული სიტუაციიდან გამოვიდნენ, ეს იმდენად მახარებს ხოლმე კიდევ უფრო დიდ ძალას მაძლევს. ამიტომ ძალიან დიდ მადლობას გიხდით ამ უკავშირებისთვისაც, რომელიც ნამდვილად ძალიან დიდ ძალას მაძლევს, რომ გავაგრძელო ამ მიმართულებით სვლა და ვაცნობიერებ ამ დროს, რომ სწორი გზით მივდივარ, იმიტომ რომ ასეთი კომენტარები ძალიან ბევრი მოდის, ასეთი წერილები ძალიან ბევრი მოდის, ამიტომ ძალიან დიდი სიამოვნებით გითხოვდა. დიდი მადლობა ამისთვის. შეგიძლიათ
ორი სიტყვით დაწეროთ თქვენი გაცნობიერებები, რა იყო თქვენთვის მნიშვნელოვანი, 1-2 წინადადებით, რა გააცნობიერეთ დღეს, რა სარგებელი მიიღეთ დღეს ამ live chat-ვიდან. ძალიან გამიხარდება ამ გაცნობიერებების წაკითხვა. შეიძლება ეს დაწეროთ live-ის დასრულების შემდეგაც. მე ყოველთვის ვკითხულობ თითოეულ კომენტარს და ასე ვთქვათ, კომენტარებს ძალიან დიდი ყურადღებით ვადევნებ თვალს. ამიტომ ძალიან დიდი მადლობა და რაც თავარია, გააზიარეთ ეს ვიდეო, გააზიარეთ, რომ თქვენმა მეგობრებმაც ნახონ, ისინიც ჩაგვერთონ, ისინიც გახდნენ აქტიური მონაწილეები, მათაც მიიღონ თავიანთი პასუხები, მათაც მიიღონ დიდი სარგებელი ამ ვიდეოებისგან. შეიძლება მეტ ადამიანს დავეხმაროთ ზოგადად თავის გათავისუფლებაში ამ სტრესული ფიქრებისგან გათავისუფლებაში, რომ უფრო ბედნიერად და უფრო ლაღად და თავისუფლად ვიცხოვროთ, რომელიც არის ჩვენი ნამდვილი ბუნება და მოკლედ ასე. დიდი მადლობა თითოეულ თქვენგანს დაგემშვიდობებით და დაწერეთ 2-3 წინადადებით თქვენი გაცნობიერებები რა იყო თქვენთვის. საინტერესო რა მიიღეთ და რა მოგეწონათ. და რა თქმა უნდა ბოლოს შეგახსენებთ, რომ არსებობს არაჩვეულებრივი საშუალება, რომ 1 დეკემბრიდან შემომიერთდეთ ჩემს ონლაინ პროგრამაში, რომლის შესახებაც დავწერ კომენტარებში, მის ბმულზე შეგიძლიათ გაეცნოთ და ასევე 28 ნოემბერს შემომიერთდეთ ტრენინგზე, რომელიც დიდი და საკმაოდ, ანუ 1 დღის განმავლობაში ჩატარდება და თქვენ საკუთარ თავზე გამოცდით სამუშაოს ძალას, ბაირონქეით სამუშაოს ძალას და ისწავლით თუ როგორ იმუშაოთ დამოუკიდებლად ამ მეთოდით და როგორ შეუერთდეთ საკუთარ თავს, როგორ გაიცნოთ საკუთარი თავი უკეთ, როგორ მოусმინოთ საკუთარ თავს მისი დახმარებით, რომელიც რა თქმა უნდა ძალიან დიდ თავისუფლებას და ჰარმონიას შემოიტანს თქვენს ცხოვრებაში და რა თქმა უნდა აისახება ეს თქვენს ახლობლებთან ურთიერთობაში და საყვარელ ადამიანებთან ურთიერთობაში. ასე რომ მოკლედ დაგემშვიდობებით, ძალიან დიდი მადლობა. და შევხვდებით შემდეგ live chat-ში, რომელიც იქნება ხვალ. აბა კარგად, ნახვამდის.